სანამ უშუალოდ სამართლებრივი საკითხებზე გადავიდოდეთ, ძალიან ცუდია, რომ აგვიანებენ გადაეცეთ შეთანხმებას თხოვნა, რომ არ დავაგვიანოთ ყველა, თუმცა აქვს მნიშვნელობა იმიტომ, რომ რაღაც საკითხებს ასაუბრებთ, მე როდესაც დავიანებით გვერდდებიან, წვდებიან ამ საკითხებს, ამ დაჯობია, რომ დროზე დავიწყოთ და ეს დროზე დავამთავროთ. ეხლა მე ასე ვთქვათ, თქვენი დაახლოებითი შესაძლებლობები ასე ვთქვათ ნახე. Საქმეში ვარ, ხვდები რისი მოსიძჯვა შეიძლება თქვენთან და მე მაქვს გამოჩნდა ესეთი იმედი, რომ თქვენთან შეიძლება ერთი ძალიან კარგი მეთოდით მუშაობა. ანუ გაქვთ თქვენ ეს შესაძლებლობა, ეს პოტენცია დამინახეთ თქვენში, ოღონდ თქვენგან მე მჭირდება ის, რომ დამიდგეთ მხარში, რომ ეს ამ მეთოდით მუშაობთ. ანუ მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ამ მეთოდით ვიმუშაოთ და თქვენგანაც მჭირდება თანადგომა. ეხლა მეთოდი რაში მდგომარეობს? ანუ შემდეგი ლექციისთვის ეს სილაბუსი, რომელიც არის გაკეთებული, გაკეთებული არის საშუალო დონის, ასე ვთქვათ, სტუდენტებზე. მაგრამ თქვენში დავინახე აზროვნების ძალიან კარგი შტრიხები, ანუ მაქვს შესაძლებლობა, რომ ცოტა უფრო მაღალი დონის წინადადება შემოგთავაზოთ. და ეხლა რაში მდგომარეობს ეს წინადადება? წინადადება მდგომარეობს იმაში, რომ შემოვიტანოთ მომავალი ლექციიდან თანამოხსენების ინსტიტუტი. თანამოხსენების ინსტიტუტი რას გულისხმობს? თანამოხსენების ინსტიტუტი გულისხმობს, რომ მე მარტო ადარასები სასწავლატარებ ლექციას. საშუალოდ ჩვენ ლექცია სემინარზე უნდა გავიაროთ 10 მუხლი. წინასწარ ერთი კვირით ადრე ყველას გეცოდინებათ თქვენი მუხლი. ანუ ეს იმას აღნიშნავს, რომ თქვენ 10 მუხლზე არ მუშაობთ. 10 მუხლზე მუშაობთ, მაგრამ ყველას გექნებათ ერთი მუხლი და ამ ერთ მუხლთან დაკავშირებით თქვენ ხართ პასუხისმგებელი პირი. პასუხისმგებელ პირში რას გულისხმობთ? თქვენ ჩემთან ერთად მიკავთ ლექცია. ანუ აი მაგალითად ჩვენ ვისაუბრეთ 319 მუხლამდე მივედით, ინფორმაციის გაცემის ვალდებულებამდე მივედით. აი მაგალითისათვის აღიქოთ ინფორმაცია და ინფორმაციის გაცემა გაუცემობა, რაზე გავლენას ახდენს ვალდებულები სამართლებრივ ურთიერთობაზე. ანუ წინასწარ ეცოდინება მაგალითად დაკოს, რომ 319 მუხლთან დაკავშირებით ის არის ჩემი თანამოხსენებელი. და რა უნდა გააკეთოს დაკომ 319 მუხლთან დაკავშირებით? ანუ შემდეგ კვირას, დღეს დღევანდელზე არ არის საუბარი, შემდეგ კვირას 318 მუხლზე უნდა ნახოს ქართულ ენაზე არსებული ყველა ლიტერატურა, უნდა გააკეთოს ამ ლიტერატურის კომპილაცია, კომპილაციაში რას გულისხმობთ? დაკითხვა, ამოკრება, მასალის ამოკრება, სქოლიოს მითითებით, ანუ მასალის დამუშავება. ხვდებით რასაც გეუბნებით? თითო მუხლთან დაკავშირებით მე ავხსნე 318 მუხლს და ამის შემდეგ თაკო ისაუბრებს, რა ლიტერატურული ბაზა არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით და თითოეული ლიტერატურაში რა არის მოცემული ამ საკითხთან დაკავშირებით. რა აი ამ ლიტერატურაში ეს ამაზე არის საუბარი, ამ ლიტერატურაში ამაზე არის საუბარი. ამ 318 მუხლთან დაკავშირებით არის დისერტაცია ნაშრომი. ანუ მუხლი რო ეცოდინება ბიბლიოთეკაში უნდა იკითხოს. ბატონ ბიბლიოთეკაში არაა, მე არ ვიცი ეს დისერტაცია ნაშრომი დაცულია თუ არა ბიბლიოთეკაში. ქნებავთ ელექტრონულ, მე არ ვცხოვრობ ქართულ ენოვანი. თუ იმე გერმანულ ენოვანს რამეს ნახავს ძალიან კარგი, ინგლისურ ენოვანს თუ რამეს ნახავს ძალიან კარგი, მე მინდა თქვენგან მასალის კომპილაცია. ხვდებით რასაც გეუბნებით? ეხლა ნახეთ ჩვენ რას ვიღებთ შედეგობრივი თვალსაზრისით. შედეგობრივი თვალსაზრისით ვიღებთ იმას, რომ ყველამ ყველაფერი ვიცით და ამავე დროს ვიცით ჩვენ ძალიან კარგად ის მუხლი, რომელსაც ვამუშავებთ.
და გარდა ამისა, თქვენ საბოლოო ჯამში, ვალდებულებით სამართალში, კი არ გიწევთ, სულ არის 150 მუხლი. 150 მუხლზე მას არის მოძებნა და ასე თქვა სიღრმეებში წასვლა. Aramet, tu ai citit că tu ai încăpat ori mochi de amușare cu ea, semestre smartice. Pagram, ăla stă în așa, s-a simțit să o limba, ăla s-a smuflat pe cada națiile bune, dar și se va mi s-a ticne ba baza. Pe s-a volut, și am și că nu ne pisim iar să mențim iar un așa, s-a cert, ai în baza se da, tu ai citit oro, tu ai citit că tu ai citit că tu ai citit că tu ai citit compilațiul literaturii. Tu ai citit că s-a scris un abit. Anu, შემდეგი ლექციისთვის მე გავყოფ 10 მუხლს. Და აღირჩევთ ახლა სტუდენტებს 10 მუხლთან დაკავშირებით. რომ ამ მუხლზე შენ, ამ მუხლზე შენ, ამ მუხლზე შენ, ამ მუხლზე შენ დავიწყოთ ახსნას ხო შემდეგ ლექციაზე. აგიხსნით 320 მუხლს. 320 მუხლთან დაკავშირებით აბა გეტყვი სახელი მითხარი? ტიკო. აბა გეტყვი ტიკო, შენ იყავი მოხსენებელი ხო 320 მუხლთან დაკავშირებით. Ticos, მომზადებული უნდა ჰქონდეს, არა მხოლოდ ზეპირად, რომ მელაპარაკოს ამ მუხლს, არა, ზეპირად მე თვითონ მელაპარაკები. ჩვენს დამსწრ აუდიტორიას ამ მუხლს, არა, შენ უნდა გაშალო პრეზენტაცია. Და პრეზენტაცია, აუცილებლად ესეთი თეზისების ფორმით გაკეთებული პრეზენტაცია კი არა, უნდა ანახო შენს მეგობრებს, რა გააკეთე ამ 320 მუხლთან დაკავშირებით. Შენ შეფასდები რითი? Შეფასდები თუ ერთი ლიტერატურა გეკითხება ნანახი. Ორი, სამი, შენ რა თქმა უნდა ნაშრომი არ ჩაგეთვლება. იმიტომ რომ ერთი და ორი და სამი ყველა მუხლზე კითხულობს. მაგრამ შენ ხარ პასუხისმგებელი მუხლზე, ციკო. ამიტომ ყველა, როცა წაიკითხავ სხვა თაი კომენტარს ამ მუხლთან დაკავშირებით, 10 მუხლი ხო გავალება. 10 მუხლთან დაკავშირებით კითხულობ კომენტარს, რაც არის ქართული წყაროები, ზურაბახტიოვი ან ცვალებულები სამართალს, ზურაბ ჭეჭელაშვილის ცვალებულები სამართალს. Ანუ ყველაზე ძირითადი წყაროები, რაც არის მე გიგზავნით თქვენ თეზისებს და თეზისების დაბლა კი მითითებულია ლიტერატურა, მაგრამ ეს არის ყველასთვის. ანუ ყველა უნდა გააკეთოს ეს აბსოლუტურად. ყველა მუხლზე ყველა. მაგრამ ის ერთი, რომელიც იმ მუხლზე არის პასუხისმგებელი, აკეთებს ამაზე უფრო მეტს. ანუ ის სამეცნიერო დონეზე მუშაობს იმ მუხლზე იმ ერთი კვირის განმავლობაში. გჭირდება დაახლოებით ერთი მისვლა ბიბლიოთეკაში იმისთვის, რომ აი თქვა, რომ აი ამ მუხლთან დაკავშირებით აბა ყველაფერი. და შენ დაახლოებით იმ ერთ მუხლთან დაკავშირებით მინიმუმ 10 წყარო მაინც უნდა გქონდეს მითითებული და მოხვიდე შენ. ეს შენთვის, ნუ რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ უმოტივაციო შრომა, ამ შრომის მოტივაცია არის ის, რომ ამის მიხედვით დაიწერება შეფასებები. ეს ერთი. მერე მეორე, ვისაც ყველაზე მეტი ექნება გაკეთებული, რა თქმა უნდა, ეს ჩაეჭვება მე საბოლოო ჯამში თანების დათვლა როგვაქ იმაში. ეს მეორე და მესამე, რაც მთავარია, თქვენ იქნებით ძირითადი კონტრიბუტორი იმაში, რომ შეიქმნება ვალდებულებით სამართალში, რაც არის ტექსტბუქები, მაგრამ ანუ თქვენებური ვერსია ამ შემთხვევაში. ანუ თქვენ თქვენი ჯგუფისთვისაც და თქვენი თავისთვისაც შექმნით ერთ მთლიან, ასე ვთქვათ, ძალიან კარგ ბაზას. საბოლოო ჯამში, როდესაც მუხლზე ხართ პასუხისმგებელი, ანუ ჩემი თანამოხსენებელი, როდესაც ხართ, მე როდესაც ხსნით, თქვენ ამატებთ. რომ აი ამაზე კი ვისაუბრეთ, მაგრამ აი კიდევ ამაზე იყო საუბარი, ამაზე იყო საუბარი, ამაზე იყო საუბარი და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში ჩვენ ვიღებთ 150 მუხლზე ძალიან სერიოზულ ნაშრომს. და თქვენ როდესაც დაგჭირდებათ ვალდებულებით სამართალში, თქვენ ახავთ რა გეჭირებათ ხელში. სემესტრის ბოლოს რომ დაგჭირდებათ ნაშრომის გაკეთება ვალდებულებით სამართალში, ბიბლიოთეკა, ბიბლიოთეკა კი არის ბრენდი. მე გადმოგიგზავნით უკვე თქვენ გაკეთებულ ბაზას. მთლიანად თავიდან ყველაზე. ანუ მე ამ ბაზაზე, თქვენ ხომ აძლევთ, მაგრამ კიდევ ერთი ბავშვო, მე ამ ბაზაზე ხომ უნდა ვიმუშაო, ანუ საბოლოო სახე მე უნდა მივცი ამ 150 მუხლის თქვენ შრომას. არ გამომიგზავნოთ გრამატიკულად გაუმართავი, წერტილმძიმე და უსმელი, წინადებად დაუმთავრებელი ტექსტები. ანუ ეს არის ჩვეულებრივი. ახლა შაბათს არის 6 ბაკალავრის საბაკალავრო ნაშრომების დაცვა, სადაც ოპონირება უნდა გაუწიოთ აი ამ ბაკალავრებს, რატომ მივიდა ამ დასკვნამდე, რატომ ჩამოყალიბა ასეთი მოსაზრება, ამ მოსაზრების საფუძვლი რა ხდებოდა, აი არსებობს ეს მოსაზრება და აბა გააბათილოს ეს მოსაზრება და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს თქვენ თითო-თითო მუხლთან დაკავშირებით გააკეთებთ ყველა ლექციით. ანუ შემდეგი ლექციიდან ჩვენ აღარ ვართ დაყოფილები ლექტორებად და სტუდენტებად. ჩვენ სათათაოდ ვართ ლექტორი და სტუდენტი ერთობლივად. ყველა ლექციაზე გასაგებია,
ეხლა მე მაინტერესებს თქვენგან თქვენ აი ამას რა დროის ფაქტორიდან გამომდინარე უნდა შეცვლოთ ამას ორი ორი აზრი არ არსებობს ამასთან დაკავშირებით ეს უნდა გავაკეთოთ მაგრამ მე მაინტერესებს ახლა რა სიხშირე შეიძლება დაინახოთ ამაში თქვა ბიბლიოთეკაში წასვლა ელექტრონულად ამის აკრეფა ლიტერატურა როგორ მომიწიოთ ბიბლიოთეკაში მოწავდით ამასთან დაკავშირებით ანუ კვირაში ერთხელ თქვენ საპარო თქვენ პასუხისმგებლობის ქვეშ ამოხლიც არის იმასთან დაკავშირებით უნდა წავიდეთ ბიბლიოთეკაში საიდან უნდა ვიცოდეთ და რეალურად მთელი ლიტერატურის ჩამონათვალი კი მოცემული არის ჩემ სილაბუში, მაგრამ ბიბლიოთეკაში როდესაც მიდიხართ და არის იქ განყოფილებები, არის სამოქალაქო პირველ რიგში ბიბლიოთეკაში მუშაობის პრინციპი რა არის. პირველ რიგში დარგებად არის ეს განაწილებული, ნახულობთ სამოქალაქო სამართლის მიმართულებას, სამოქალაქო სამართლის მიმართულებაში ნახულობთ ვალდებულებითი სამართლის მიმართულებას და ვალდებულებითი სამართლის მიმართულებაში უკვე ვიღებთ ჩვენი სასურველ ბევრ წიგნს და იმასთან დაკავშირებით ნახულობთ კომენტარებს, მოსაზრებებს და ასე შემდეგ. ოღონდ სკოლის გაკეთების ერთი პრინციპი უნდა აიყოთ, რა თქმა უნდა. ჩავიწერა სკოლის გაკეთების პრინციპი. ანუ საიდანაც თქვენ აიღებთ ნახევარგვერდიან აბზაც ერთგვერდიან სურათს იქნება, თქვენ დაბლა უნდა მიუთითოთ სკოლიო. სკოლიო და სკოლიოში ხო ხოიცით როგორ კეთდება სკოლიო, ხო პრობლემა არ არის. თუ რამე პრობლემაა, ყველაფერზე მითხარით, რომ ეს პრობლემები მოვაგვაროთ. სკოლიოს ვაკეთებთ, სკოლიოში ვაკეთებთ ესე პირველი წერტ. ინიციალის სახელი, ეს მაგალითად ზ ახვლედიანი. ძიმე. ანუ ავტორი. ძიმე. ნაშრომის დასახელება, მაგალითად ვალდებულებითი სამართალი. ძიმე. გამომცემლობა. ძიმე. წელი. ძიმე. გვერდი. წელი და გვერდი. წელი გამომცემლობა, წელი და გვერდი. გვერდი. ეხლა, როდესაც არის გვერდზე წიგნში ველის ნომრები. იცით ეს ვინახართ ველის ნომრები? აი, აქ არ არის, მაგრამ აი გვერდზე როდესაც არის დანაორილი. გვერდი 1, 2, 3, ეს გვერდზე ველის ნომრები. ანუ ეს ველის ნომრები ძირითადად გერმანულენოვანი ლიტერატურა არის ხოლმე. მაგრამ ინგლისურ ენოვანსაც, ანუ რუსული ნაკლებად, ქართული ნაკლებად, სხვადასხვა ეხლა სამოქალაქო კოდექსის კომენტარი მოიწერეთ და სწორედ ველის ნომრები ეხება დანაორილი. ველის ნომერი რას ნიშნავს? ველის ნომერი ნიშნავს იმას, რომ ერთ აბზაცში ხო რაღაც აზრი არის გამხარებული და საუბარია. შემდეგ უკვე სხვა აბზაცი, სხვა აზრი იწყება. და შენ შეგიძლია მიუთითო, რომ ამ გვერდზე, ამ ველში, მაგალითად 25 ამ გვერდზე, მესამე ველში, საუბარია ზუსტად ამაზე. ანუ იმაზე კი არა, ბჭამო დი აბზაცი 8-ით იწყება, მე აბზაცის დაბლა 8-ი კიდე, აი ეს 8-ით იწყება და ამით მთავრდება. ესე კი არ გუთითებ. გუთითებ უკვე ამ გვერდზე, ამ ველში. თუ ველის ნომრები არის მითითებული, მაშინ აუცილებლად მიუთითოთ ველის ნომერს. ახლა, როდესაც სამოქალაქო კოდექსის კომენტარს იყენებთ, წერთ ესე. პირველი წერტ. ვნახავთ იმ კომენტარს, აი თქვა, აქ არის მაგალითად სურა ბაფლედიანის კომენტარი, აქ არის ლადო ჭანტურიას კომენტარი და სერგო ჯორდანელის კომენტარი. გუთითებ. ლ ჭანტურია. გვერდზე უწერთ სამოქალაქო კოდექსის კომენტარები. შემდეგ გამომცემლობა, შემდეგ წერი და შემდეგ გვერდი. ეს კომენტარებთან მიმართებით. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი. ანუ ჩვენ რაზე ვართ, იცით პასუხისმგებელი? იმაზე კი არა, სახელმძღვანელოზე, იმიტომ რომ სახელმძღვანელოს ხო ათივე დავალებულ მუხზე ყველა წაიკითხავს. ჩვენ ვართ ისეთ მასალაზე პასუხისმგებელი, რა მასალასაც ყველა ვერ მოიპოვებს, იმიტომ რომ თქვენ ერთი ხართ პასუხისმგებელი იმ მასალაზე. მერე უკვე უნდა დავწეროთ დაბლა, უნდა მოგზევნოთ აუცილებლად სადისერტაციო ნაშრომები, რომელიც არის დაწერილი ამ თემატიკასთან დაკავშირებით. მაგალითად, ვალდებულების შესრულების ადგილი დრო. ვალდებულების კეთილს ინიციერად შესრულება. ამაზე შეიძლება იყოს სადისერტაციო ნაშრომი, რომელიც შეიძლება იყოს 300 გვერდიანი. რა თქმა უნდა, 300 გვერდის გადმოტანა არ გევალებათ თქვენ ახლა აი ამ კომპილაციურ ნაშრომში. უბრალოდ გევალებათ თქვენ რომ ეს წაიკითხოთ და
წაიკითხოთ და უნდა უცებ გავაკეთოთ ეხლა წაიკითხოთ და ყველაზე მნიშვნელოვანი ამოიყანოთ და გააკეთოთ ეხლა ეს თქვენ რთულად გეჩვენება აბა ძალიან და აი როგორ უნდა გამოვიტანოთ იქ ხო იყო ნაშრომი და ბიბლიოთეკა დაცულია იქ ფუსები წერია ესე იმდა ჩვენ როგორ უნდა გამოვიტანოთ ქონა წამოიღოთ ყველაზე მნიშვნელოვანი აა გადმოვწერ აა რა უცათი არა მინიმუმ 10 გვერდი მაქსიმუმ 20 გვერდი მინიმუმ 10 გვერდი მაქსიმუმ 20 გვერდი როგორც თქვენ ერთ კვირაში ამისი გაკეთება დაგჭირდება აა კარგით, მეგობრებო, გავიდეთ, ხო? ეხლა ჩვენ უნდა დავინაწილოთ შემდეგი ხარისთვის არა. დამშვიდდით. შემდეგი მე ხოდეს პარასკევი. ბატონო, შემდეგი პარასკევისთვის. შემდეგი პარასკევისთვის. ანუ დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ეხლა გეტყვით, რა უნდა ვისაუბროთ ჩვენ. მაგრამ ეხლა კიდევ ერთი რამ არ დაგვაიწყოთ ეს. ერთი რამ არ დაგვაიწყოთ ეს. მეგობრებო. ერთ მუხზე პასუხის მიღებულობა არ ნიშნავს, რომ დანარჩენ 9 მუხზე საერთოდ არაფერი ხდება. დანარჩენ 9 მუხზე ზოგადად, რაც აი კოდექსის კომენტარია, ზურას ფეჭავაშვილის, ზურა ახმედიანის და ასე შემდეგ. ზოგადად, რასაც თქვენ გააკეთებდით, რომ არ ყოფილიყავით ერთ მუხზე პასუხის მიღებელი. სამაგიეროდ თქვენ იმ მუხზე, რომელზეც ახართ პასუხის მიღებელი და რომელზეც მხოლოდ 2 გვერდი გაქვთ წაკითხული, თქვენ მოусმენთ თქვენს მეგობარს რომელსაც ძალიან ბევრი აქვს წაკითხული და 10-20 გვერდი აქვს დაწერილი აქ საკითხთან დაკავშირებით. და როდესაც სემესტრის ბოლო და გამოსაგამოცდო ციები, საგამოცდო პერიოდები მოკრავდება, მე თქვენ უკვე გამოგიგზავნით ამ მთლიან მასალას, თქვენ გაკეთებულ და თქვენ შექმნილს, უბრალოდ ჩემს რედაქტირებულს და ამას თავიდან ბოლომდე გაეცნობით ამ თქვენ ნაშრომსაც და თქვენი მეგობრების ნაშრომსაც. სამაგიეროდ, თქვენ აღარ მოგიწევთ შუალედურისთვის და ფინალურისთვის არც თქვენთან ესეზეა თუ არა, ბიბლიოთეკებში სიღრმე და მასალების მოძიება. ანუ მინიმუმ 10 გვერდი უნდა დავწეროთ. მინიმუმ 10 გვერდი, მაქსიმუმ 20 გვერდი. მეტი არ გვაქვს. მეტი არ გვაქვს. თუ დაწერთ. თუ დაწერთ პრობლემა არ არის. მაგრამ მე არ მინდა მაინდამაინც ყველაფრის ასე ვთქვათ გამოწერა. მე თქვენ გიგზავნით მოკლე თეზისებს. ეს მოკლე თეზისები არის ბევრი წიგნიდან ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს არის თეზისები. თეზისებს არ ვაკეთებთ. თქვენ აკეთებთ ნაშრომების კომპილაციას იმ კონკრეტულ მუხთან დაკავშირებით. კარგი, მაშინ ჩვენ ახლა დავიწყოთ მუშაობა. და გავანაწილოთ. მოდი, აბა 327 მუხლიდან დავიწყოთ. ხელშეკრულების დადებიდან. საბოლოო პრიზა მე 100% გეჭვით. ძალიან მაღალი. ანუ ჩვენ ახლა სილაბუსი მეკითხარით, რომ მე გითხარით, რომ ეს სილაბუსი გაკეთებული არის ჩვეულებრივი დონის სტუდენტებთან. თქვენ შეგამჩნიეთ, რომ შეგიძლიათ უფრო მეტის გაკეთება. შეგამჩნიეთ. ამიტომ ახლა ამ სილაბუსში მე ვთქვათ პროცენტულად როგორც მაქვს გადანაწილებული დებატები, როგორც არის გადანაწილებული კაზუსები და ასე შემდეგ, ჩვენ კაზუსებსაც დავიტოვებთ და დებატებსაც დავიტოვებთ, რა თქმა უნდა. მაგრამ ძირითადი ნაწილი ფულის სწავლა არის იმ სამუშაოზე. ამიტომ ეს იქნება თქვენი როგორც ასე ვთქვათ მატერიალიზებული მოტივაცია და არა მატერიალიზებული ის, რომ საბოლოო ჯამში თქვენ ამ სფეროში იქნებით ძალიან კარგი სპეციალისტები. ეხლა 327 მუხლის არის შეთანხმება ხელშეკრულების არსებით პირობებზე, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი მუხლი. მოდით ახლა აბა სურვილის შესაბამისად ის უნდა ეს მუხლი
ხელშეკრულების დადება სამი პუნქტისაგან შედგება. ხელშეკრულების დადება ასევე პირობებზე შეთანხმება და წინარე ხელშეკრულება. მე წინარე ხელშეკრულება. სახელი ხო? ამის კი. დიო, დიო. კარგი. სამას ოთამეში და მოგვიდიოს. დიო, ერთ-ერთი სერიოზული მუხლია სხვათა შორის. შეიძლება ამ დროს მნიშვნელოვანი იყოს კარტოვი კანონი, დაკავშირებული კანონი. და ეს გამოგრჩეთ, მაგრამ ამ დროს გავითვალისწინეთ, თქვა ეს კანონი ნამდვილად შეიძლება და თქვენთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო. ან გეკითხა რომ ეს კანონი საჭიროა და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს ამას მე რეკომენდაციებს მოგცემთ ხოლმე შემდეგ ლექციაზე და განახლებული ვერსიას გამოგზავნით ხოლმე. ანუ ამის პრობლემა არ არის. შემდეგ 328 თაკო. ოფერტის გაკეთება. ოფერტის გაკეთება და თანყოფი არათანყოფი პირებისათვის გაკეთებული ოფერტი არის ორი მუხლი, რომელიც ერთად უნდა დამუშავდეს. ანუ ოფერტის გაკეთება, როდესაც არის წინადადება იმისა, რომ დაინოს ხელშეკრულება და ეს წინადადება ხელშეკრულების დადებასთან დაკავშირებით ის, რომ ქვეყნზე მიდგას ადამიანი სხვა წესით ხდება, მისგან ასე ვქოთ თანხმობის მიღება და ადამიანი, რომელიც დისტანცირებულია ჩემგან, მისგან სხვა წესით ხდება თანხმობის მიღება. Რა განსხვავებაა სამართლებრივი შედეგების თვალსაზრისით? რა თქმა უნდა, ეს მოხშიც რეგულირებულია, პრაქტიკაშიც რეგულირებულია და თეორიაშიც გამოჩენილია. ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ ორი მუხლი ერთმა უნდა გააკეთოს. ორი მუხლი ერთმა, იმიტომ რომ მომიჩნევა მუხლებია. გისმენთ, აბა სურვილი ისექნება. გააკეთებს? კი ბატონო, ეს უკვე ოთხი მუხლი. აქცეპტი, დაგვიანებული აქცეპტი. Ანუ ისევ ორი მიხლი. მეგობრებო, ყველას მოგწონთ. ასე რომ თქვენი მოდით. აი, შეფასებაზე მოვიწყოთ. ეს არის ძალიან კარგი. ხაზე რა არის? ეს არის ძალიან კარგი საქმე, რომელიც უნდა გააკეთოს. მე ერთად და სახელი მიხარი მარია მოსე. მარია. მარი. აქცეპტი, დაგვიანებული აქცეპტი, 321, 322. ახალი ოფერტი, 323. ანანო. ანანო, შენ უნდა იმუშავო დამოუკიდებლად, თუმცა შეგიძლია ოფერტი ვინაიღო ორი მუხლი ოფერტთან დაკავშირებით, აიღო თიკო. ანუ გარკვეულწილად შენ თიკოსთან გადაკვეთის ხაზები არ გაქვს, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ გაეცნობით ერთმანეთის ნაშრომს, კარგი იქნება. დიახ, 323. ოფერეტის თანხმობის ვარაუდი. მარია, მარია მიარიდეს. ოფერეტის თანხმობის ვარაუდი. ქუჩაში დადებული ხელშეკრულება. ხელშეკრულების ცალკეული გამონათქვამების განმარტება. Mira,
არიანი იყო ქუჩაში და როგორ ხარება იყო ოფერეტის თანხმობის ვარაუდი 324-35 გამოჩა დუმილი როგორც აქცეპტის ფორმა სახელი ბელონა ქუჩაში დადებული ხელშეკრულება გიორგი მაიღო აი და აქ გავჩერდით არა PowerPoint-ზე არ იყო. ან პრეზენტაციებს არ გთხოვთ ჯერჯერობით. პრეზენტაცია კიდე სხვა უნარებია, რასაც მოგთხოვთ. მაგრამ ჯერჯერობით არა. ეს არის ეს არის როგორი ნაშრომი, ცით. არა, აი ახლა ნახეთ, განახეთ მე სამოქალაქო კოდექსის კომენტარი როგორ იწერება. დაახლოებით, განახეთ ახლა სტილს და აი დაახლოებით სტილი უნდა იყოს. აი კომენტარებში და ერთ-ერთი მუხტი ავიღოთ. აი მუხლი ახეთავ კარგად ხო ვიზუალურად? კი, დავატანოთ. კი ბატონო. მუხლი არ გინდა წარჩევი და ასე შემდეგ. აი ნორმის აქ მაგალითად დაყოფილია ნორმის მიზანი. ვალდებულების შესრულება პირადად. მე აქ არის დაბლა მითითებული წყარო. ვალდებულების შესრულება მესამე პირის მიერ. ეს კიდევ დაყოფილია მესამე პირის მიერ სხვისი ვალდებულების გაცნობიერებულად შესრულება, მესამე პირის მიერ სხვისი ვალდებულების გაუცნობიერებულად შესრულება. დაბლა მითითებულია წყარო. ხვდებით? ანუ მთლიანი ერთიანი მასალის შეყრა ძალიან კარგია, მაგრამ თუ თქვენ ამას დაყოფთ თავებად და ქვეთავებად, ესეც ძალიან კარგი იქნება. ჩემთვის ყველაზე მთავარი რა არის, იცით? ნორმა და ნორმა გამარტოთ და თუ რაიმე მოსაზრება სადმე რომელიმე ლიტერატურაში ამ ნორმასთან არის დაკავშირებული, ეს აკეთოთ და შეიტანოთ და ქვემოთ აუცილებლად საიდანაც აკეთებთ და საიდანაც შეიტანეთ, ქვემოთ აუცილებლად მიუთითოთ ლიტერატურა, რომ არ გამოგვივიდეს პლაგიატი, რომ ფილმის მოსაზრებები არ მოპაროთ და ვთქვათ, რომ იცი რა, აი ეს მე მოვიფიქრე. და ყველაზე საინტერესო ბოლოს, ამ ყველაფერს ხო დაწერთ. მაგრამ ამდენს რომ წაიკითხავთ ამ ერთ მუხთან დაკავშირებით, ხო შეიძლება თქვენებური შეკითხვები ან თქვენეული მოსაზრება გაგიჩნდეთ ამ საკითხთან დაკავშირებით. ბოლოს, ავტორის შენიშვნაში დამიწერთ თქვენს მოსაზრებას. თუ რა თქმა უნდა გაგაჩნიათ ამ მუხთან დაკავშირებით. მე თქვენ არ გაკეთებინებთ იმას, რასაც გავაკეთებდი მაგისტრანტთან. ანუ ჯერჯერობით თქვენ არ გაძებნინებთ სასამართლო პრაქტიკას. ეს არის დიდი შეღავათი თქვენთვის. აი, ეგ უგმობრივი იქნება. ეს სხვა შეიძლება. ძალიან ბატონო? ხო, არა, ძალიან უფრო მარტივია, იმიტომ რომ თქვა იქ არის და მომიწერთ სასწავლო ბიბლიოთეკაში, ინტერნეტში მოძებნით. უბრალოდ მე ახლა ვითვალისწინებ თქვენს დონეს ჯერჯერობით, ის რომ ხართ მეორე კურსელები. ამიტომ ჯერჯერობით პრაქტიკით არ გთვისთავთ, მაგრამ პრაქტიკით დაგთვისთავთ. თქვენ ამაზე არ ინახავთ. ოღონდ დაგთვისთავთ სხვა ფორმით. ჩვენ ხო დებატებით გვაქვს, ჩვენ გვაქვს იმიტირებული პროცესებიც და ასე შემდეგ. ამიტომ პრაქტიკას დავტოვებ აი ამ ნაწილისთვის. გავიგებთ მეგობრებო ჩვენი შემდგომი დავალება. სხვა დროს ამ ხელა დროს აღვაჭავთ მოთხოვნების მიცემას, სამუშაოს, მუშაობის სტილი გვაქვს უკვე გაცნობიერებული. შეიძლება მაგალითად ამოვაგდოთ. ბატონო? მაგალითად ამოვაგდოთ. კი, რა თქმა უნდა, შემიძლია რომ გავიხსენოთ ეს მაგალითი მოდის. კარგი, გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ. ყველა ხო თქვენი მუხლები ჩაინიშნეთ. კი ბატონო. ანუ განმარტებამდე მივედით, განმარტებამდე. მომავალ შაბათამდე. მომავალ შაბათამდე ვაკეთებთ. პარასკევამდე ვაკეთებთ და მე მომავალ პარასკევს ვიწყებ 327 მუხლით. ან შეიძლება დღეს ამ ხოლმე 327 მუხლზე ვლაპარაკო, მაგრამ კიდევ დავუძუნდებით 327 მუხლს, მაგრამ მარტო აღარ ვილაპარაკებ. მე ჩემ მოსაზრებას გეტყვით ამ საკითხთან დაკავშირებით, მოგიყვანთ მაგალითებს, გაგაცნოთ პრაქტიკას
დანარჩენ თეორიული რა ძიახსვლები გააკეთა ჩემმა თანამომხსენებელმა, უკვე დანარჩენს ის ილაპარაკებს. ნახავთ, როგორ გადმოგვცემს, მე შეგვიძლია ავიჩიოთ საუკეთესო სპიკერი, საუკეთესო პრეზენტატორი, დებატებში საუკეთესო მონაწილე და ასე შემდეგ. ანუ ყველა თქვენი უნარი და რაც მთავარია, თქვენი უნარი ის და რომ დამაჯერებლად გადმოსცეთ მოსაზრება, ნელ-ნელა დაიხვეწება და საბოლოო ჯამში მივიღებთ თქვენგან ძალიან კარგ პრეზენტატორს. აქ ამ ბიბლიოთეკაში სადისერტაციო ნაშრომი დაცულია. ხო. არა, ასარგებლოთ ამ ბიბლიოთეკაში. ხო, ზოგიერთი არ არის, ხო, ამიტომ მხოლოდ ამ ბიბლიოთეკაში შეიძლება ვერ შემოვიხმაროთ. კარგით. გადავშალოთ 318 მუხლი. სამასოთრამეტე მუხლი, სადაც მითითებული არის ინფორმაციის გაცემის ვალდებულება. ვალდებულებიდან შეიძლება გამომდინარეობდეს ინფორმაციის გაცემის ვალდებულება. ინფორმაციის გაცემის ვალდებულება ყველანაირი ვალდებულებიდან არ შეიძლება რომ გამომდინარეობდეს. გვაქვს გარკვეული სახის ვალდებულებები, როდესაც ინფორმაციის მიცემა გარკვეულწილად ვალდებულების ნაწილს წარმოადგენს. და რა განსხვავებაა ისეთ ვალდებულებებს შორის, როდესაც ინფორმაციის გაცემა ვალდებულების არსში არ შედის, ისეთი ვალდებულებებისაგან, რომლის არსშიც შედის ინფორმაციის გაცემა. აი მაგალითად, ხომ ვერ გამისახერებ რაიმე ისეთ სამართალ ურთიერთობას, რა დროსაც ინფორმაციის მიღების ვალდებულება ამ ვალდებულების სამართლებრივი ურთიერთობის არსიდან გამომდინარეობს. ასე დომიდან ვალდებულებს მაგათ მასთან ურთიერთობაში ინფორმაცია აბსოლუტურად გარკვეული ინფორმაცია არ მოგაწოდა თუ იმიტომ რომ ეს ნივთი ნაკლიანი აღმოჩნდა. იმიტომ რომ ინფორმაცია არა, ნაკლიანი აღმოჩნდა და შენს პარამი გილოდა რომ ანუ ასე შემთხვევაში აღადგენდები გარიგებას. ხო, აი საინტერესო მაგალითია, რატო იცი? იმიტომ არის საინტერესო მაგალითი რომ ჩვენ როდესაც ვხდებით ნასყიდობის ხელშეკრულებას, აუცილებლად გამყიდვას ევალება რომ უფლებრივად და ნიშნობრივად უნდა ყოლა ნივთი გადმოცეს. უფლებრივად და ნიშნობრივად უნდა ყოლა ნივთში, ნივთის გადმოცემის ვალდებულებაში შედის, რა თქმა უნდა, იმისი ინფორმირების ვალდებულებაც, თუ რა მდგომარეობაში არის ნივთი. მაგრამ ეს ის ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება არ არის, რასაც 318 მუხლი თვალისწინებს. 318 მუხლი იცით, როგორ ინფორმაციის გაცემის ვალდებულებას შეიცავს, რომელიც შეიძლება იყოს ცალკე მოთხოვნის ობიექტი. აი მაგალითად, როდესაც წამას ყიდულობთ, მას აუცილებლად მოყვება რეცეპტი, კომენცია. რეცეპტი რა არის? თუ არა წამლის მოხმარებასთან და მის გამოყენების შედეგებთან დაკავშირებით ინფორმაცია. შესაბამისად, წამალი აბსოლუტურად შეიძლება უნაკლო, ბარგისი, ხარისხის კრიტერიუმებს აკმაყოფილებდეს, მაგრამ მოხდეს ისე, რომ შეიძლება მოქმედება წამალი და არა დანიშნულების ამერ გამოყენების. არა დანიშნულების ამერ, რა თქმა უნდა, აგულისხმობ ახლა ეკლესიის მწუწდებობებს და ასე შემდეგ. არა, უბრალოდ დანიშნულების ამერ თქვა, თუ წერია ორჯერ, მიიღო ორჯერ, მაგრამ არ მიიღო იმ წესით, რა წესითაც მას ეს წამალი უნდა მიიღო. ამიტომ გამყიდველს რეალურად ევალება, გარდა იმისა, რომ გადმოგცეს შენ ნაკიდი ნასყიდობის ხელშეკრულების საგანი, ანუ წამალი, ასევე მოგაწოდოს ინფორმაცია, თუ როგორ უნდა მოიხმარო ეს წამალი. ხო, მასია. აფციათი შემთხვევაში. აი თქვენ მაგალითად ხშირად გინახავთ ალბათ ასეთი შემთხვევა, როდესაც მიდიხართ აფციაში, მაგრამ მთლიან კოლოფს არ პედულობთ. პრეპარატი მთლიან კოლოფით არ პედულობთ. პედულობთ რამდენიმე ტაბლეტისავით, ხო? ადრე არ შეიძლებოდა, ახლა დაუშვეს. რომ თუ გჭირდებათ 2, 3, 5, 15 ტაბლეტი, არ პედულობთ კოლოფში 30 ტაბლეტი. ასეთ შემთხვევაში თქვენ გიფუთავენ ამ წამალს
და გაძლევენ, მაგრამ როგორც წესი არ გატანენ რეცეპტს. ასეთ შემთხვევაში, რომ დადგეს შემთხვევა, როდესაც არასწორი მოხმარების გამო დადგა რაიმე შედეგი, მოხდა ინტოქსიკაცია და ასე შემდეგ, შესაძლებელი ინფორმაციის გამოცემული საფუძვლით, რომ მოითხოვოთ ზიანის არასწორობა. ანუ ეს ის შემთხვევა არის, როდესაც თვითონ ვალდებულების არსი გაძლევს შემთხვევის შესაძლებლობას, რომ წარმოგეშვას ინფორმაციის გაცემასთან დაკავშირებით მოთხოვნის უფლება. Da, ce-ai țărăt răști davaleva? Și țiți și prea standa cap și lebit? Și țiți impițire pe standa cap și lebit? Să că tu asuză ne-ai să se seama, că mi-i vă prădăți pe lebit. Să dăți gamă în pena, să mă să nu-și cam uite lucruri. Auzi, ne-ai spus asta, mă rog, am o idee, asta mă spune că am uitat mult. Da, ai am prea dat cu ideea, și am făcut ca marcet. Am uitat, titlul lui Tuhan care îți musa zleba, am gândit cu ideea asta, dacă aș fi revit, e cineva zale în Sainteres. E ca și tip, fara, în calvă, cu ala scăzut, cu ala unde mă vizi, tu ești gândit cu ideea. Ești gândit cu ideea, unde mă vizi, ce am tehnica. Unde și evident, s-a cat că vă spun zile, si s-a samă. Ვიცით როგორ ძებნით გადაწყვეტილებებს, მოიძიე გადაწყვეტილებაში შევდივართ. Და ვაძლევთ რას, მუხლივი რუთითოთ. ყველაზე კარგი საძიებო საშუალება მაინც მუხლია. Ანუ თუ ვთქვათ, ვიცით შედეგი, მე მიიცით ახალი გადაწყვეტილება ამ უცვლელად დარჩა და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც წესი შედეგი შეიძლება არ იცოდეთ. ამიტომ ყველაზე კარგი საშუალება არის მუხლი 318. Ამიტომ ხვალისთვის თქვენ გაქვთ ასეთი დავალება, რომ 318 მოხდან დაკავშირებით არის ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება, სადაც შეიძლება გქონდეს აბსოლუტურად განსხვავებული მოსაზრებები. მე მაგალითად განსხვავებული მოსაზრება მაქვს ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და მაინტერესებს თქვენი აზრი. წაიკითხოთ და გავარჩიოთ აქ. უბრალოდ წაიკითხეთ და გავარჩიოთ. თუ 318 მოხდან დაკავშირებით თქვენ კიდევ მეტყვით, რომ იცით რა იყო ეს გადაწყვეტილება, მაგრამ ჩემთვის 318 მოხდან დაკავშირებით უფრო ინფორმაციული იყო აი მეორე სხვა გადაწყვეტილება. Tu meni te poți kide rai mes khada da tsadilebas, romelits ratkhaunda me meguleba ik, an ar meguleba avici. Amasen dakavshirebit visaubrek tva. Anu erti davaleba gaktis rom shitsis infitsirebasdan dakavshirebit aris asamakhi gadatsadileba tsavikitkhat da 318 mutdan dakavshirebit es aris. Sakmot isit bundovani mukhli, romotan mimartebidat zalyan didi ასე ვთქვათ, ქართული წყარო ინფორმაციის გაცემასთან დაკავშირებით არ არსებობს, თუმცა არის რამდენიმე სასამართლო გადაწყვეტილება და თუ მოიძიეთ ამ გადაწყვეტილებებსაც, ძალიან კარგი იქნება. ეს დავალება არ არის, ეს არის სურვილი, რა თქმა უნდა. თუ რომელიმე თქვენ გააკეთებს, ჩვენ გავარჩევთ თქვენი იმ გადაწყვეტილებებსაც. კარგი, შემდეგი საკითხი, რომელიც არის რომელიც ეხება ხელშეკრულების თავისუფლებას და ხელშეკრულების დადების ვალდებულებას. Ანუ რა გასაკეთებია? მოხდან დაკავშირებით არ არის აი საჯარო ინფორმაციის გაცემის ვალდებულება. ასე ესეც საკითხები ამ მოხდან შეგვიძლია თუ ის არა. საჯარო ინფორმაციის საკითხი აბსოლუტურად სხვა სფეროა. ეს არის კონკრეტულ სამართლებრივ ურთიერთობაში, კერძო სამართლებრივ ურთიერთობაში, რომელიც არის ვალდებულებით სამართლებრივი ურთიერთობა, შენ როდესაც ასრულებ ვალდებულებას, ეს ვალდებულება თავის არსში მოიცავს თუ არა გარკვეული ინფორმაციის გაცემის ვალდებულებას. ეს არის ორ კერძო სუბიექტს შორის არსებული სამართლებრივი ურთიერთობა. და როგორც ვთქვით, და სხვათა შორის შენ საინტერესო მაგალითის მოყარის საფუძველზე განვიხილეთ, რომ თვითონ შეიძლება ვალდებულება თავის თავში მოიცავს ინფორმაციის გაცემას და შეიძლება ინფორმაციის გაცემის ვალდებულება ეს ზოგადად შეიძლება ყველანაირ ვალდებულებით სამართლებრივ ურთიერთობაში გქონდეს. მაგალითად, რა მდგომარეობაში ან ირთი რა მდგომარეობაში რა უფლებრივი დაპირისპირება აქვს, რა ქონებრივი დაპირისპირება აქვს და ასე შემდეგ. ეს არ არის ის ინფორმაცია, რომელიც ინფორმაციის გაცემასაც გულისხმობს 318 მოხდი. ეს ინფორმაცია ეხება თვითონ ორ სუბიექტს ან ორ ზემოთ სუბიექტს შორის, ვის შორისაც იდება ხელშეკრულება, ისეთი ვალდებულებით სამართლებრივი ურთიერთობის ჩამოყალიბებას, როდესაც ვალდებულება თავის თავში მოიცავს გარკვეული ინფორმაციის გაცემის ვალდებულებასაც, რომლის გაუცემლობა წარმოშობს მოთხოვნის უფლებას, რომ მას ჰქონდა უფლება, რომ ცოდნოდა აღნიშნულის თაობაზე, ანუ მიიღო აღნიშნულის თაობაზე ინფორმაცია.
ეხლა რა შეიძლება? ეხლა რა შეიძლება ხელშეკრულების თავისუფლებას და ხელშეკრულების დადების ასე ვთქვათ ვალდებულებას. ხელშეკრულების დადება არის გარკვეული თავისუფლება. Ეს არის კონტრაგირების თავისუფლება, როდესაც შენ შეგიძლია ნებისმიერ დროს დადო ხელშეკრულება. შენ შეგიძლია დადო ხელშეკრულება, ვისთანაც გინდა, გასჩინა არსითაც გინდა და წარმოშვა ის უფლება მოვალეობები, ვისი სურვილით შენ გაქვს. მაგალითად, ხელშეკრულების თავისუფლება, როდესაც მე ვიღებ ჩემს, ასე ვთქვათ, ვირჩევ ჩემს კონტრაგენტად გვანცას. კონტრაგენტად როდესაც ვირჩევ გვანცას, ეს არის ხელშეკრულების თავისუფლების ერთ-ერთი გამოვლინება. Dar o mai aveți ceva ghis? E să aveți ce mi sunt. Is rom, hăsă cu lebis, da de bis, ca vi sunt pleba, gulismos, ca vi stava de subiect izar, ce va zic? Am zis, ca de nisa la literatura și de lindit informația, aris, asta e practica și vom sta liniat și dat, este italian s-a interesat Magalitovi. Magalitat, me, tanha, ca da veți conțas, უბრალოდ ხელშეკრულება გამოგონილ გვანცასთან და გვანცამ მითხრა, რომ იცი რა, მოდი, მე არ მჭირდება ეს ფული. ეს ფული ჭირდება თიკოს. და თუ გინდა ჩემთან გააფორმე ხელშეკრულება, თუ გინდა თიკოსთან. მაგრამ რეალურად მე შენგან მჭირდება ფული. მაგრამ ეხლა ვიგეუბნები, რომ მე ჩემი მიზნებისთვის არ მჭირდება, თიკოსთვის მჭირდება. მე ხო ვფიქრობ. რომელიც რო ავდგე და ეს სესხის ხელშეკრულება გაუფორმო თიკოს. თიკოს სახელზე არანაირი ქონება არ იცხება. რო არ დამიბრუნოს ეს ფული, აღმოჩნდება, რომ მე დავრჩები დაუცველი. დაუცველობაში ახურის მომ გახსნათ წინა ლექციაზე რომ ვისაუბრეთ. რა არის მოთხოვნის რეალიზებადობა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი მოთხოვნის. რომ მოთხოვნა უნდა იყოს რეალიზებადი და მოთხოვნა უნდა იყოს იძულებით აღსრულებადი. და ეს რეალიზებადობა და იძულებით აღსრულებადობა მოთხოვნის ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანთვისება არის. ერთადერთი გამონაკლისი გვაქვს, როდესაც მოთხოვნა არ არის იძულებით აღსრულებადი. გავხსენოთ ფანტაზმული მოთხოვნები. კი ბატონო. და ვხედავ, რომ ჩემი მოთხოვნა რო იყოს რეალიზებადი და აღსრულებადი, მე მჭირდება ისეთი კონტრაგენტი, რომელიც თუ ნებაყოფლობით არ შემისრულებს მე ვალდებულებას, ამ ვალდებულებას მე მას შევასრულებინე იძულებით წესით, ანუ სასამართლოს მეშვეობით, იძულებით აღსრულების მეშვეობით. ამიტომაც ავირჩია, გადავხედე ახლა ციკოს ქონებრივ მდგომარეობას, გადავხედე გვანცას ქონებრივ მდგომარეობას და ავირჩია გვანცა. და თქვი, რომ კარგი, მე შენ გასესხარ თანხას. გავიდა ერთი წელი, ერთი წლის მქონდა გასესხები თანხა. გავიდა ერთი წელი და მე გვანცა არ მიბრუნებს თანხას. მე როდესაც მივედი გვანცას თან, მე უნდა გვანცა რომ იცი რა, მე სესხის ხელშეკრულება არის რეალური ხელშეკრულება. სამიდის ცვალობა და ეს დედა მიდოდა. ეს ეს. გვანცა მეუბნება ასე და ეს. შენ როდესაც მე ფული მომეცი, შენ ჩემთან არ დაგიდი ეს ხელშეკრულება. შენ როდესაც ფული მომეცი, ხო იმთავით რომ იცები რომ ეს ფული მეტი არ ჭირდებოდა. ჭირდებოდა თიკოს. და მეუბნება რომ ეს ფული რეალურად თიკო მიიღო და მას თხოვე თიკოს. დავშვებით ასეთ შემთხვევაში. სესხიდან გამომდინარე, თანხა ვისაც გადავეცი, თანხა ვინც წაიღო რეალურად, იმას ვთხოვთ, თუ ვისთანაც მე ხელშეკრულება მომცადებული, იმას ვთხოვთ. მოგორჩი ხელშეკრულება. არა, ხელშეკრულებაში რა წერია? ხო, ხელშეკრულებაში წერია, რომ მე თიკოს გასესხე. თუმცა მე იმ თავით რომ ვიცოდი, ნამდვილად არაფერი არ ვარყოფს, რომ ეს თანხა მართალია თიკო არის კონტრაგენტად დასახელებული ხელშეკრულებაში. რეალურად თანხა წაიღო თიკო. ასახელებულობა ხო? ეს იმას ხარდავს, ანუ თანხის გამოტანა, ანუ სისტემა რომ უნდა და პაპირს რომ მიყვანენ, ანუ ეს არის იმე ფიქრობს, რომ თიკოს უნდა მოვთხოვო? თიკოს რა მოვთხოვო?
ხელშეკრულება, გაცხრის ხელშეკრულება, გადაზიდვა-გადაყვანის ხელშეკრულება,
საბანკო ურთიერთობების მომწესრიგებელი ხელშეკრულებები, ფასიან ხელდართან დაკავშირებული ხელშეკრულებები, ჩვენ გვაქვს ლიზინგი, ფრენჩაიზინგი და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი ხელშეკრულება გვაქვს, რომლის მომწესრიგებელი ნორმებიც გვაქვს მოცემული სამოქალაქო კოდექსში. შესაძლებელია თუ არა დავდოთ ისეთი ხელშინაარსის ხელშეკრულება, რომელიც არც ერთი ამ ხელშეკრულების ტიპს არ შეესაბამება. თქვენი აზრი როგორი იქნება მასთან დაკავშირებით? შესაძლებელია თუ არა ეს ამბეგება კანონი? კი ბატონო. Ანუ ხელშეკრულების თავისუფლების ერთ-ერთი ელემენტი, ხელშეკრულების შინაარსის განსაზღვრის თავისუფლება მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ისეთი ხელშეკრულება დავდოთ, რომელიც არ არის გათვალისწინებული კანონით, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ კანონით გათვალისწინებულ უფლებებს არ ეწინააღმდეგებოდეს. ეხლა კანონით გათვალისწინებულ უფლებებს არ ეწინააღმდეგებოდეს რას ნიშნავს? რა გადა მონობაზე ვერ დავდოთ იმას. ხო, მონობაზე ვერ დავდოთ. რომ კანონს ეწინააღმდეგებოდეს. Ანუ იქნება ამორალური და შესაძლებელია რომ პირი გავათავისუფლოს ზიანის მიყენების სანაცვლოებისგან და ასეთი მიზანი გვაქვს ჩვენ სამოქალაქო კოდექსში 1900 მუხლი, თუმცა გვაქვს ამავე დროს 1315 მუხლი, რომელიც ამბობს რომ განზრახ ზიანის მიყენებისგან პირის გავათავისუფლება ანუ შეთანხმება წინასწარი რომ განზრახ ზიანის მიყენების შემთხვევაში მე შენ გავათავისუფლებ ზიანის სანაცვლოების ვალდებულებისგან. Ასეთი დათქმა არის კანონსაწინააღმდეგო და პირადაპირ მითითებული არის ნორმაში. შესაბამისად, სადანაო მარტო დათქმაზე თუ შემდეგ როგორც დათქმაზე დათქმაზე ხო უჭირდება. ხო, არა, თუ ახლა ვინმე მეც განზრახ ზიანი მომაყენა და მე აღმოჩნდა ესეთი კეთილშობილი ადამიანი რომ შემდეგ ამისგან ზიანის ანაცხაურებას არ ვიტყო, ეს ჩემი კეთილი ნება, მაგრამ იმ თავით რა ხელშეკრულებაში მის გათვალისწინება რომ განზრახ თუ მე ზიანს მომაყენე ხელშეკრულებაში ვერ ჩავწერთ. ხო, ხელშეკრულებაში ამას ვერ ჩავწერთ, იმიტომ რომ პირს წაერთმევა უფლება, რომ მეორე პირს განზრახ ზიანის მიყენების შემთხვევაში მას თხოვს ზიანის სანაცვლოება. ის ვინც მიუტოვებს და არ მას თხოვს ზიანის სანაცვლოება, ეს მისი კეთილინებაა, მაგრამ ამგვარი ურთიერთშეთანხმება, ანუ უფლების გამორიცხვა, განზრახ ზიანის მიყენების შემთხვევაში მოითხოვს ზიანის სანაცვლოება არის დაუშვებელი. აი მაგალითად ერთ-ერთი ძალიან გავრცელებული შემთხვევა არის, როდესაც ხელშეკრულება არ არის გათვალისწინებული კანონით, მაგრამ ჩვენ ძალიან ხშირად ვაწყდებით ასეთ ხელშეკრულებებს. ეს არის მომსახურების ხელშეკრულებები. მომსახურების ტიპის ხელშეკრულებები. ეს მომსახურების ტიპის ხელშეკრულები, როდესაც სახელშეკრულებულ ურთიერთობაში შედიხარ მეორე მხარესთან და ის შენ გემსახურება. მაგალითად გილაგებს ეზოს, მაგალითად თუ მოდის ადამიანი და გილაგებს ეზოს და ეს პერიოდული ხელშეკრულება ანუ პერიოდულად ასრულებს ამ ვალდებულებას, ეს არის ჩვეულებრივი მომსახურების ტიპის ხელშეკრულება. რეალურად მომსახურების ტიპის ხელშეკრულების მიმართ გამოიყენება ანალოგიის წესით ნარდობის ხელშეკრულების მომწესრიგებელი მოდელი. ანუ ჩვენ როდესაც საუბრობთ ისეთ ხელშეკრულებაზე, რომელიც პირდაპირ კანონით გათვალისწინებული არ არის, ჩვენ არ ვამბობთ, რომ ასეთი ტიპის ხელშეკრულებებიდან წარმოშობილი ურთიერთობები რეგულირების გარეშე რჩება. ხდებით, რეგულირების გარეშე არ რჩება, რა თქმა უნდა. არეგულირებელ წესებს შეიძლება უშუალოდ ის მხარეები ითვალისწინებდნენ ხელშეკრულებაში. და შესაძლებელია, რომ მხარეები არ ითვალისწინებდნენ, მაგრამ ანალოგიის წესით გამოყენებული იქნას ყველაზე უფრო მსგავსი ხელშეკრულების არეგულირებელი ნორმები. მომსახურების შემთხვევაში ჩვენ მაგალითად ვიყენებთ ნარდობის ნორმებს. გვაქვს კიდევ ისეთი ხელშეკრულებები, რომელიც ჩვეულებრივად ერთი ტიპის ხელშეკრულებას არ მოიცავს და იმას შეიძლება მოიცავს რამდენიმე ტიპის ხელშეკრულება. აი მაგალითად გვაქვს შერეული ხელშეკრულებები.
ასეთ შემთხვევაში შერეული ხელშეკრულებაში იმ სამართალ ურთიერთობის ნაწილის მიმართ, რომელიც ერთ ხელშეკრულებას შეესაბამება, ერთ ხელშეკრულების ნორმები გამოიყენება, როდესაც მეორე ტიპის ხელშეკრულება შეესაბამება, მეორე ტიპის ნორმები გამოიყენება. აი მაგალითისაც ეს ძალიან გავრცელებული ვერსია, გავრცელებული მაგალითი ამ შერეული ხელშეკრულების არის, როდესაც პირი მიდის და ასე ვთქვათ თანხას იხდის იმისათვის, რომ აშენებული იყოს მის სასარგებლოდ ვინა. ასეთ შემთხვევაში ჩვენ რა ტიპის ხელშეკრულებასთან გვაქვს საქმე? გვაქვს ეს კლასიკური ნარდობა არის, თუ გვაქვს ჩვეულებრივად ეს არის ნასყიდობა, თუ ეს არის შერეული ხელშეკრულება? ამაზე მიდის ძალიან დიდი დავა და ჩვენ როდესაც უკვე კონკრეტულ ხელშეკრულებებზე გადავალთ, დეტალურად განვიხილავთ, რატომ შეიძლება იყოს ეს ნარდობა, ან რატომ შეიძლება იყოს ეს ნასყიდობა. მაგრამ ამ ეტაპზე გეტყვით, რომ ეს ხელშეკრულებები განიხილება შერეული ტიპის ხელშეკრულებად. ეს რაც შეეხებოდა ხელშეკრულების თავისუფლებას. ხელშეკრულების თავისუფლებასთან დაკავშირებით შეიძლება კიდევ ორი საკითხი გამოვყოთ. ეს არის ხელშეკრულების დადების ვალდებულება. ანუ შეიძლება თუ არა წარმოიშვას სუბიექტს ხელშეკრულების დადების ვალდებულება. თქვენ როგორ ფიქრობთ? მაგრამ ამაზე არ საუბრობთ ახლა. თუმცა კარგი, დასკვნილი, ეს მუხლი გაიხსენეთ, ეს არის 327 მუხლზე მუშაობს, გიორგი მუშაობს, ხო? შემთხვევისთვის წინარე ხელშეკრულების ნაწილი არის ზუსტად ეს. ანუ როდესაც ორი მხარე შეთანხმდება და წინასწარ შეთანხმდებიან იმაზე, რომ სამომავლოდ დადგენ ხელშეკრულება, ეს არის და ეს აუცილებლად უნდა არ გამოყოფილებდეს იმ ფორმას, რომელიც ძირითადი ხელშეკრულებისთვის არის აუცილებელი, ეს არის წინარე ხელშეკრულება და მხარეებს წარმოუშვებათ იმის ასე ვთქვათ უფლება, რომ მერე ერთმანეთს მოსთხოვონ ხელშეკრულების დადების ვალდებულება. ფორმა საუცილებლად უნდა აკმაყოფილებდეს იმ ფორმას, რომელიც ძირითადი ხელშეკრულებისთვის არის აუცილებელი. აი მაგალითად, მე როდესაც გიორგის ვეუბნები, რომ გიორგი, მე შენ გადმოგიფორმებ, ვიღებ ვალდებულებას, რომ მე შენ გადმოგიფორმო ჩემი უძრავი ქონება, სამომავლოდ დავდოთ ჩვენ ამ უძრავ ქონებაზე ხელშეკრულება, შენ ამ ხელშეკრულების შესაბამისად, როდესაც დავდოთ ჩვენ ამ ხელშეკრულებას, გეთნება ვალდებულება იმისა, რომ გადამიხადოთ ამხა. მაგრამ გიორგი უკვე უარს აცხადებს ხელშეკრულების დადებაზე. ბატონო? ხო, ანუ ნახე, მე მაინც შემიძლია რომ გითხრათ თუ არის, მაგრამ აგინასწავლოთ ის ხარჯი, თქვათ რეგისტრიდან მომნაწილი ამოიღებს და რაღაცა დროის ხარჯი თუ სამე და ხარჯი. კარგი ბიჭი ხარ, ეხლა მათ განვასხავოთ ორი შემთხვევა. ნახეთ გიორგი რა თქვა. გიორგი თქვა ასეთი რამ, რომ მე არ წარმომეშობა ვალდებულება, რომ შენ გინდა თუ არა მოგთხოვო, წამოდი და დამიდე ხელშეკრულება, მაგრამ სამაგიეროდ ხარჯების სანაცხაურების უფლება წარმომეშობაო. ეხლა მან ერთმანეთისაგან გამიჩნდა რა შეხება, ნახე შენ რა გამოგრჩა, შენ გამოგრჩა ის, რომ მე ვთქვი, რომ წერილობით გავაფორმე ეს ხელშეკრულება. ანუ წინასწარ შევთანხმდით სამომავლოდ ხელშეკრულების დადებაზე და ჩვენ ეს გავაფორმოთ იმ ფორმით, რა ფორმასაც ითხოვს უძრავ ქონებაზე დადებული ხელშეკრულება. შესაბამისად, სახეზე გვაქვს უკვე წინარე ხელშეკრულება. წინარე ხელშეკრულებაა, როდესაც ხარეები შეთანხმდებიან იმ ფორმით. ახლა სესხის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, სესხის სულ არ მოითხოვს წერილობით ფორმას. ამიტომ ხარების შეთანხმება წინარე ხელშეკრულება შეიძლება იყოს მიჩნეული, თუ დაადასტურებენ, რომ ისინი არსებითად შეთანხმდნენ სამომავლოდ სესხის ხელშეკრულების დადებასთან დაკავშირებით. მაგრამ წინარე ხელშეკრულება რეალურად ვითი განსხვავდება ხელშეკრულების მომზადებისაგან? წინარე ხელშეკრულება ხელშეკრულების მომზადებისაგან იმითი განსხვავდება, რომ წინარე ხელშეკრულების დროს მხარეებთან ნება თანხმები არის იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი სამომავლოდ აუცილებლად დადებენ ხელშეკრულებას. თანხმდებიან, რომ სამომავლოდ ისინი დადებენ ხელშეკრულებას. ასეთ შემთხვევაში მათ წარმოუშობათ მოთხოვნის უფლება. წარმოუშობათ მოთხოვნის უფლება იმისა, რომ წამოდი და შენ ჩემთან დადე ხელშეკრულება. მაგრამ ეს უნდა აკმაყოფილებდეს იმ ფორმას, რომელიც ძირითადი ხელშეკრულებისთვის არის გათვალისწინებული. თუ ძირითადი ხელშეკრულებისთვის კანონის სპეციალური ფორმა არ არის გათვალისწინებული, ასეთ შემთხვევაში ზეპირი შეთანხმება შესაძლებელია წინარე ხელშეკრულებად მიუჩნდეს. მაგრამ ყოველთვის ჩვენ წინა ლექციაზე განვიხილეთ პროცესუალური საკითხები. რამდენად, როდესაც ზეპირი არის შეთანხმება, რამდენად მტკიცება ჭირს ამ დროს, თუ მეორე მხარე არ დაგეთანხმა. ხო, მეორე მხარე არ დაგეთანხმა, ძალიან რთულია იმის დადასტურება, რასთან გვაქვს საქმე. რეალურად საქმე გვაქვს წინარე ხელშეკრულებასთან, თუ რეალურად საქმე გვაქვს უბრალოდ მომზადებასთან, ხელშეკრულების მომზადებასთან. ხელშეკრულების მომზადების დროს
მხარები კი არ თანხმდებიან იმაზე რომ სამომავლოდ ხელშეკრულებას დადებენ. მხარები გარკვეულ სამუშაოებს ახორციელებენ იმისთვის რომ სამომავლოდ ხელშეკრულება დადონ. ანუ მათი ქმედება მიმართულია სამომავლოდ იმისკენ რომ მათ ხელშეკრულება გააფორმონ. ისინი შეიძლება შეთანხმდნენ კიდეც სამომავლოდ ხელშეკრულების დადებაზე, მაგრამ ის თუ არ აკმაყოფილებს წინარე ხელშეკრულების ფორმას, ასეთ შემთხვევაში ეს არ ჩაითვლება წინარე ხელშეკრულებად და ჩაითვლება მხოლოდ მომზადებად და რეალურად მომზადების დროს წარმოგეშობა მოთხოვნა რომ ხარჯებია ინაზღაურო, მაგრამ არ წარმოგეშობა მოთხოვნის უფლება იმისა, რომ შენ დადო ხელშეკრულება. აი ეს განსხვავება წინარესა და ხელშეკრულების მომზადებას შორის. მაგრამ აქ ჩვენ ვსაუბრობთ იმ სავალდებულო ელემენტზე და შენ სწორად აღნიშნე სავალდებულო ელემენტი წინარე ხელშეკრულებაო, მაგრამ არა მე არ გეუბნები სახელშეკრულებო ურთიერთობიდან, როდესაც წარმოიშობა ხელშეკრულების დადების სავალდებულება. მე გეუბნები, როდესაც სამართალ ურთიერთობიდან გამომდინარე, აი გვაქვს ისეთი შემთხვევა, როდესაც აი აქ ერთ-ერთ სუბიექტს წარმოიშობა უცილებლად, რომ მან დადოს ხელშეკრულება, უფრო სწორედ მას აქვს ხელშეკრულების დადების სავალდებულება. მას უფლება არ აქვს მოარიტყოს ხელშეკრულების დადებაზე. აი რა შემთხვევაში შეიძლება გქონდეს, აი ყოველდღიური ყოფა ცხოვრებიდან რომ მოიყვანოს მაგალითად და საათი მიხარით. ანუ ხელშეკრულების დადების იზრდებაზე. ცოტა დაკარგია ხო? ცოტა, იმიტომ რომ შენ დაკარგიანდა. Мира განსაკუთრებულ დავალებას. კოდექსი გაქვს თან? იმას რაც მოგამორჩა, აქ ვი და შეახსენ ასე.
ეხლა შემდეგი საკითხი იქნება, რომ ხელშეკრულების დადების ვალდებულებაზე არა, ხელშეკრულების დადების იძულებაზე ვსაუბრობთ. ანუ თეორიაში ცნობილი არის იძულებითი კონტრაგირება, კონტრაგირება ორივე ვერსია არის. და სასამართლო პრაქტიკაშიც გადაწყვეტილებებში შეგვიძლია. როდის შეიძლება ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ როდის შეიძლება იძულებითი კონტრაგირება. თქვენი სახელი მიხარით? ვანცა. Guanța, guanța, țină lecție de are ca vin, țină, țină lecție, tu vezi pe la tăi, ho? Guanța, izulepti contrahire bis, patena? Izulepti contrahire bis versie, ra șeit de bai pos. Anul rod discarșe în valde bune, bai misa, roma uci de lot ca un cormă pe scal și bune. Hai, magali, tot vin medat, ho? Roședis magazie și, tot îi duc magazie și, uci șeit de batuara, rom uris magazie, să dați amă de spucat, să ați hobiți ale gantosevului, dar tu sunt hrăstrui, ți le amere și în toate speriar, mă înțeles, da? Deci și în armă credeia, în curs. Discriminația. Poate să-i găsi o discriminație. Poate nu? Discriminația. Că ai arut hrăstrui, să ai tu care te uită, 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 Ანუ რო თხოს რო არ მოქმედებს. Ერთ-ერთი არის სამი წარმოო სუბიექტი, ანუ თავისი სამი წარმოო, სამი წარმოო სუბიექტი, შეიძლება ინდივიდუალური კიდეც იყოს, მაგრამ თავისი სამი წარმოო საქმიანობის ფარგლებში მოქმედებს, როგორც იმ წარმე. Ანუ თავარია, რომ ერთი პირი სამი წარმოო საქმიანობას ეწეოდეს. Თუ სამი წარმოო საქმიანობას ეწევა ერთი პირი და მეორეს ამ მეწარმესთან, მეწარმეს სუბიექტთან, ან პირთან, რომელიც სამი წარმოო საქმიანობას ეწევა, უნდა საკუთარი ყოველდღიური ცხოვრებისეული მოხმარებისათვის გარკვეულ ნივთზე, ობიექტზე ხელშეკრულების დადება, საფუძვლის გარეშე არ შეიძლება მას უარი მოთქვას აი ამ ხელშეკრულების დადებაზე. Ანუ ერთი ვერსია, როდესაც ერთი არის სამი წარმოო, რომელიც ერთი ეწევა სამი წარმოო საქმიანობას, ის მისთვის სამი წარმოო საქმიანობა არის რეალურად და მეორეს არ არის სამი წარმოო საქმიანობის ფარგლებში და ყოველდღიური მოხმარებისათვის ეს საჭიროება მას ამ ხელშეკრულების დადება. ასეთ შემთხვევაში აი მეწარმე სუბიექტს უფლება არ აქვს რომ უარი თქვას ხელშეკრულების დადებაზე. აი იგივე ვერსია, იგივე მაგალითი რომ ავიღოთ და იგივე მაგალითის ფარგლებში დათო კია შევიდა. შეპესე დათო შევიდა მაღაზიაში და ადმინისტრატორს უთხრა, რომ თქვენ ხო პურის რეალიზაციასთან ერთად პურის მწარმოებელი ხომ ხართ და აი ჩემგან შეისყიდეთ, ან აქ ჩემგან შეისყიდეთ ქვილი. ორივე სამი წარმოო საქმიანობის ფარგლებში არია და რა თქმა უნდა შეპესე კახა, სადაც იყო შესული, რომელიც იყო პურის ასე ვთქვათ მწარმოებელი და ამავე დროს პურის რეალიზატორიც, მან უარი უთხრა და დასაკუთრებულადაც უთხრა, რომ მე არ მინდა ანა ეს ფასი არ არის ჩემთვის მიღების საგები და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში იძულებითი კონტრაგირება არ გვაქვს, იმიტომ რომ ორი არის საწარმოო საქმიანობის ფარგლებში. იგივე მაგალითი რო ავიღოთ მაგალითისათვის და გადავიტანოთ რკინიგზის შემთხვევაში. რკინიგზა, რომელიც რკინიგზა მივედით ბილეთის საფიდლად და მოლარემ არ მოკვიდა ბილეთი. რა თქმა უნდა დაუშვებელია. მოლარემ არ მოკვიდა ბილეთი, მიყიდა ჩემს გვერდზე მყოფს, მაგრამ მე არ მოკვიდა. განა იმ საფუძვლით, რომ ბილეთი გაუთავდა. განა იმ საფუძვლით, რომ მე ამ ადგილას მიდა ბილეთი და არ არის. უბრალოდ მისი ნების სახელშეკრულებო ურთიერთობა, მისი ნების შესაბამისად არ შემოვიდა სახელშეკრულებო ურთიერთობაში. დიახ, ახლა შეკრულებაში მაგალითს გავიგეთ. სიტყვაზე რომ მივედი საფუძვლით და არ მოკვიდა პური. ამ შემთხვევაში მაგი უნდა გუმიზეზოთ უთხრა, რა არის, მაგრამ ჩვენ ხო ანუ მოთხოვნა ხომ არ წაგვიჭირება შემდეგ ამ ისთვის რამდენი დავაკეთოთ. შემდეგ ფასს ამ მიზეზზე. მაგალითად მე ეს პური მქონდა, წინასწარ ჰქონდა ვიღაცას ჩემთვის შეკვეთილი და მას უნდა წაიღო და მოვიდეს ვიღაცა და თქვას, რომ მე მართლა მქონდა ამისთვის შეკვეთილი. ნამდვილად 319 მუხში მითითებული რა, რომ უსაფუძვლო უარის თქმა დაუშვებელია. მაშინ მე რომ მოიყვანო, მე არა, უსაფუძვლო უარის.
Ramnișcela bag mere moi pas tu tot asta. Tavari im im dros unda arsebobdes sakutveli, im dros arsebobdes sakutveli, vis gamots man uari utkhra khashekulebis dadebase. Sheleba agnoshdes ro man martali im dros argano marta, magram im dros mis asetvat gasaqit kalatashi arsebuli puri qvela iqo dazvelebuli, anu saqiro kharis saragma qopilebda da imitomats utkhra uari, magram ara imitot ro man gamaitsni kar moetsona. Khtebit უსაფუძვლოდ მო არის თქმა, არის დაუშვებელი. საფუძვლის არსებობა, რა თქმა უნდა, გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ერთი სუბიექტი იყოს მეწარმე, სამეწარმეო საქმიანობის ფარგლებში, მეორე იყოს სამომხმარებლო საქმიანობის ფარგლებში, ყოველდღიური ყოფა ცხოვრებისთვის რომ ესაჭიროებოდეს და უარი უთხრას მეწარმემ. შესაძლებელია თუ დასაბუთებული და საფუძვლიანი არის. ანუ თუ ის უარს ეთყოდა სხვასაც. ის შეიძლება ისევ განსხვავებულ სხვა რეგულირებას პრობლემა. Დასაქმების ახლობად გადავაგზავნეს ისე რა დასაქმების თავიერ მაგ შემთხვევაში თქვენობას რაიმე ვალდებულება თუ არის ასეთი რომ მოვითხოვ მე რომ ის საფუძველზე მოხდა ჩემი ამბავი. Და რაღაც ეჭვი მაქვს რომ ანუ ვიღაცებს დივაჟები კიდევ და ანუ აქ საუბარი არის აქ უკვე ჩვენ გადავსდივართ სხვა სფეროში, ეს არის შრომის სამართლებრივი ურთიერთობები, შრომის სამართლებრივი ურთიერთობების დროს დამსაქმებლის უფლება არის მისთვის, ანუ კერძო სამართლებრივი ურთიერთობებზე, როდესაც ვსაუბრობ ანუ არასაჯაროზე და არა ვერტიკალურ ურთიერთობებზე, ჰორიზონტალურ ურთიერთობებში როდესაც ვართ, ანუ კერძო სფეროში დამსაქმებელი უფლება მოსულია, რომ შეარჩიოს უფლება მოსულია შეარჩიოს და მისთვის სასურველი, ასე ვთქვათ, კანდიდატურა შეარჩიოს იმ კონკრეტული სამუშაოსთვის. ვინაიდან შრომის უფლება თავის მხრივ სწორედ დასაქმების ამ უფლებასაც მიიცავს, ისე რომ როგორც დასაქმების ძალიან მნიშვნელოვან უფლებას. შრომის უფლება თავის თავში მოიცავს დასაქმების უფლებასაც, რომ შეარჩიოს მისი, ასე ვთქვათ, მისი საქმიანობისთვის შესაძლებელი კანდიდატურები. აი მაგალითად, როდესაც ჩვენ შრომის კანონთა კოდექსში შრომის კანონთა კოდექსში ჩვენ ჰქონდა ერთი ასეთი მუხლი 27 მუხლის დეკვა პუნქტი, რომელზეც შეიძლება მას მეტრის საშუალებით იციტონ ძალიან დიდი ამბავი ყვადეხილი, რომელიც დამსაქმებელს უფლებას ანიჭებდა, რომ მას ნებისმიერ დროს შეეძლო რომ გაეთავისუფლებინა პირი სამსახურიდან. Და ეს მუხლი მართალია საქართველოში ამაზე ცუდი გამოდინება პოვა იქნა გამომდინარე, რომ დამსაქმებელი მართლა ყოველგვარი მიზეზის გარეშე უშვებდა, ხოლმე რეალურად ამ მუხლის არსიც ეს იყო თავის თავად. Და ეს არაერთ ევროპულ ქვეყანაში არის, ძალიან ევროპულ ქვეყანაში არის ასეთი ჩანაწერი. Და რეალურად ეს ჩანაწერი ემსახურება იმის მიმას, რომ დამსაქმებელს ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ სამსახურში შეინარჩუნოს ის თანამშრომელი, რეალურად ის დასაქმებული, რომელიც მის ბიზნეს საქმიანობა იქნება თუ დასახის საქმიანობასაც იგი ეწევა, ყველანაირად არის რელევანტური და საინტერესო. აი, პრაქტიკის თეორიაში მოყვანილი არის ხოლმე ყოველთვის ერთი მაგალითი, როდესაც კაზინოს მეპატრონეს, რომელიც კურპიეს სახით ის ირჩევს გოგონებს, როგორც კი გოგონა ვთქვათ, ორკილეს მოიმატებს, ის მისთვის აღარ არის, ასე ვთქვათ, ხელსაყრელი კანდიდატურა და მას უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა იმისა, რომ 2 კილოსი ნაკლების აყვანა მოახდინოს, იმიტომ რომ მისი საქმიანობისთვის ვიზუალური მხარე კურპიესი არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი, ერთი ესეთი მაგალითი არის და ის არ უნდა იყოს შეზღუდული, რომ გაათავისუფლოს ერთი და მიიღოს უბრალოდ დისკრიმინაციას არ უნდა ჰქონდეს ადგილი. რეალურად დისკრიმინაცია ეს ის შემთხვევა არის, როდესაც კონსტიტუციური უფლებაა და ნებისმიერ სიტუაციაში წარმოშობს მოთხოვნის უფლებას, თუ დისკრიმინაციის ფაქტს ჰქონდა ადგილი. სახელშეკრულებო ურთიერთობაა თუ არა სახელშეკრულებო ურთიერთობა. აი ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ სახელშეკრულებო ურთიერთობაზე ვსაუბრობ, აქ საუბარია იმაზე, რომ პირი, როდესაც სამეწარმეო ურთიერთობის ფარგლებშია, მას საფუძვლის გარეშე უარი არ შეუძლება თქვას სახელშეკრულებო ურთიერთობაში შესვლაზე, თუ მეორე მხარე არ არის სამეწარმეო ურთიერთობის ფარგლებში. მაგრამ თუ პირი აღმოაჩენს, რომ თუ მას აქვს უარის თქმის უფლება, მაგალითად, მაგრამ ადგილიას განხორციელებს რაღაც დისკრიმინაციას და ეს დისკრიმინაცია განხორციელდება სხვა დაცვის სფეროში გადადის, ხვდები? ცდილობთ ჩვენ ყოველდღიური სამართლებრივი ურთიერთობას. აა მაგერ დეპუტატად დაკავშირებული შეშაშაა სასამართლოს თავია თვითონ საქართველოს პრაქტიკა სასამართლოს პრაქტიკა კანდიდატები არ მასწავლებელი და სასამართლოს სკოლაში მართხოდა ადგილა სასამართლოს რო და პოლიტიკური და მოთხოვა ესე მე როგორ არის ეს მოხდა
Când ai dat la mai mare, tu mai pisa sur oare tanașomeli, dar este tanașomeli tu, nu e ușor de contractis parcle visa, da, hangrițele vă visa tu, avar, da, cum a copil, da, mismo tronepse, canele sunt ei, canele și se domnesc, ne visnim de uzgare, tali sunt pe bilet tu, este la fond de ce te ca șarge, da, se lucrat ca cafțele lui Magalitiare, se scazi, nu se șampa, ma greu, da, a fost tot samul bilet, o dată naște companie și, nu mai avar, da, ce face, n-am, da, ina, herom, promet, da, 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 da,
თანაბარი პირობებით.
Radkma unda ak saubare imaze, rom sheleba mas garkauli dasabutlebuli interesi khondas, rom ar undes amastan da undes imas nakhelshekhlebzeba. Qola shemtkhovashi veraizule, magram dausabutlebeli uari ar daushobelia es erti da meore aratanagari pirobebis shekhlebzeba daushobelia. Tumtsa aset shemtkhovashi ai zalyan sainteresoa pirveli visi motkhomis upleba gak, radkma unda gaps khelshekhlebis dadelis da tan tanobar pirobebis dadelis motkhomis upleba, magram ak saubare imaze, vin unda amtkitsos da ra unda amtkitsos. Și rodesat ce care e o proiectă și țină pe tabă, să mai da de ce am făcut și grupa, am iar de ce s-ar ce de care te-ai tot, ne rog, că și cu peste lege, și în itho, mistic, dacă se rebaldă, bine, dacă se rebaldă, sunt dată și în tabă, că și grupa, dar dată, dar că au lipit irodorit. Și în unde am tkițo, rog, isaris, dominanti, care, SRT, asta de ce nu da am tkițo, rog, și în data asta, de ce da, uite, tkițo, asta s-a făcut, ima nu are tkițo, dar fac tu s-a făcut ვარი და მესამე რომ შენ უნდა დაადასტურო რომ მან შენ არათანაბარი პირობები შემოთავაზა. ანუ ის რომ სხვას თავაზობ და გარკვეულ პირობებს და შენ შემოთავაზებული პირობები არათანაბარი იყო. ეხლა მეორე მხარემ რა უნდა ამტკიცოს? პირველი, მეორე მხარემ უნდა ამტკიცოს ის რომ ნუ თქვა შეიძლება დაგეთანხმოს ეს დომინანტია, უნდა დაგეთანხმება, უნდა ამტკიცოს რომ შენთან რო არ უნდა ხელშეკრულების დადება განა შენთან რო არ უნდა ხელშეკრულების დადება, განაუსაფუძვლოდ არ უნდა, არამედ მას აქვს გარკვეული კანონის მიერ სხვა საფუძველი, რომ შენთან არ უნდა ხელშეკრულების დადება, იმიტომ რომ კანონი ამბობს, რომ უსაფუძვლოდ უარის თქმის უფლება არ აქვს, მაგრამ საფუძვლოდ უარის თქმის უფლება აქვს. და მესამე, მან უნდა ადასტუროს, რომ შენ რა პირობებით შემოხვალაზა, ის პირობები არ არის არათანაბარი და რომ ის ამ პირობებით დებს ხელშეკრულებას სხვა კონტრაქტენტებთანაც. აი ესეც იქნება მტკიცების წვერთის გადანაწილება სასამართლოში. ისი ასეთ შემთხვევაში, ანუ 319 მუხლის მეორე და მესამე ნაწილების შემთხვევაში, რა თქმა უნდა მხარეს სასამართლო წესით მოთხოვნის უფლება წარმოეშობა, წარმოეშობა მოთხოვნის უფლება იმისა, რომ დადებული იქნას ხელშეკრულება, ერთი, და დადებული იქნას თანაბარი პირობები. აი ზუსტად თანაბარი პირობები ცოტა ესეთი რაღაცა ყველას როცა ბაზრის 90% ფლოპ დანარჩენ 10% ის თავაზობ თანაბარ პირობებს მაგრამ თავაზობ ცუდ პირობას მაინც ანუ დანარჩენ 90% რასაც თავაზობ შენ შემოგთავაზა არა თვითონ ფლოპს ბაზრის 90% და თქვა ამ შემთხვევაში ენერგიას ყიდის ჯერ 14 თეთრად, შემდეგ 17 თეთრად. და დანარჩენ 10%-ისგან, ვისაც აქვს თქვა კერძო მფლობელობაში ჰესი, მისგან ყიდულობს 1 თეთრად. ყველას ამას თავაზობს, მაგრამ მათ ამუშავებს ძალიან დაბალ დონეზე. ან ეს უფლება არ აქვს. მაშინ უკვე არათანაბარი პირობები უკვე როგორ შეფასებელია, იცი? ერთი არათანაბარი პირობა შეიძლება შეფასებული იქნას სხვასთან მიმართებაში. სხვასთან მიმართებაში. და როდესაც საუბარია ისეთ დომინანტობაზე, როდესაც სხვა არ არის და მხოლოდ 90%-ში თვითონ არის და საუბარია რომ იმათ პროცენტს აკეთებს ძალიან ცუდ მდგომარეობაში, მაშინ არსებითად შეიძლება ამას ექსპერტიზა დასჭირდეს, ფინანსური განაჩენი დასჭირდეს და ამიტომ რომ რამდენია თვითღირებულება, რამდენია გონივრული ფასი მას როგორც მეწარმის სუბიექტს, როგორც გულისხმიერ მეწარმის სუბიექტს, რა ვთქვათ, რაოდენობის მოგების მიერების, ასე ვთქვათ, ლეგიტიმური ინტერესი შეიძლება ჰქონდეს და აი აქედან დადგინდეს, რა შეიძლება იყოს თანაბარი პირობა და რა შეიძლება არათანაბარი. ასეთ შემთხვევაში არათანაბარ პირობას უფრო არ ვიტყოდი, მაშინ გვაქვს საქმე უფრო არასამართლიან პირობებთან. არათანაბარია მაინც სხვასთან მიმართებით. როდესაც შედარების შესაძლებლობა გაქვს და არასამართლიანია, როდესაც შენ აი ესე თვითღირებულების გამოთვით და მოგების ასე ვთქვათ გამოთვით ადგენ, რომ მოგებაც იმდენია და თვითღირებულებაც იმდენია რეალურად, რომ ეს ფასი უკვე ყოველგვარ კეთილს ინიციირების ფარგლებს ცილდება. ეს უკვე შეფასების კატეგორია და ამას აუცილებლად ფინანსური განხრაში შეჭდება. ამოხსნის განმარტება ის ნაირად არის შეშოვება ეს ერთი დავა, მეორე დავა, რომელიც თქვენ ახსენეთ,
რომელიც პირველ ინსტანციაშია, აი ეს ხო, იგი შეთქო, ხო, ხო ეს მეორე დავა, ანუ არ არის ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ გითხრათ ჩვენ გვაქვს პრაქტიკა არა. ინერგება პრაქტიკა და ჩვენ ვართ იმ პროცესში, რომ მივყვეთ ამ პრაქტიკას. დავიდეთ, მეგობრებო, 319-ად იქი, ხო? შეკითხვები ხომ არა? ახლა გადავიდეთ 320-ზე. 320-ზე მოხდეს არის მომავალ კონდენსატორზე დაგებული ხელშეკრულების ბათილობა. Da, ეს ამ ბუკლი მოხდეს დისკოზიცია გვეუბნება, რომ ბათილია ხელშეკრულება, რომელთაც ერთი მხარე გისურვებს, რომ მთელი თავისი მომავალი კონდენსატორი განკარგოს, ან კიდევ დაგვრჩეს უზრუნველყოფით. ახლა რას ნიშნავს, რომ ბათილია ასეთ გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც მომავალი კონდენსატორი ცალკეულ მხარეზე არის საუბარი. როდესაც მივდებ ხელშეკრულებას და ვამბობ, რომ განკარგავ, ანუ პასხისებ, ან თეგის საკუთრებაში გადავცემ მთელს ჩემს მომავალ ქონებას. ეს ჩანაწერი ნიშნავს იმას, რომ მე სამომავლოდ ჩემი საკუთრების უფლებაზე ვამბობ საერთოდ უარს. რაც დაუშვებელია. რადგან ფერი ჩემი სამომავლო ქონება არის ის ქონება, რომელიც დღეს მე არა მაქვს და მომავალში შეიძლება. ეს იმას ნიშნავს, რომ რასაც შეიძლება ყველაფერი თეგის არის. ხვდებით რასაც გეუბნებით? И сет хешеколова გავაკეთებ, что а მომავალში იმის ხო ის რა შემოსავალს, რაც მიიღებ მე მომავალში ასე. აჰა. აი сет хешеколова. ბატონ შემოსავალი არა. ანუ რამეს თუ შევიცე. შევიცე შემოსავალი, ხო. ხო, კონგარი კონებრივი სიტყვა. ანუ ეს ანდერძის ბასრობას ნიშნავს, ხო? ბატონო? ანდერძის ბატონებს. არა. ბატონი მომავალ კონებას არა, ანდერძს ეხლა რა კონება. Андерсон წერ ეხლა შეიძლება გაგაჩნდეს და სწორი შემთხვევაში ან შეთქმულში გასულ არის. მაგრამ ქლიენტთან რა ნაცი? როგორ? აი რა სასაცილოა. სოფანი და რა კარგი შედარებაა. ხო, ნაცვლად თუმცა არა, ხო, საინტერესოა. ახლა რა ხდება? მაგრამ ეს კონექტს გაფიქრდი, თქვენ უნდა გაკეთებით ისე გეტყვით თამთან განაცხადი. ანუ რეგისტრი, კი ბატონო, გეტყვით. ანუ რასაც გიორგი ამბობს, ეს არის, როდესაც კანონის მიერ პირობა არის, რომ რეგისტრირებულ ქორწინების პირობებში შეძენილი ქონება იქცება მეუღლეთა თანასაკუთრება. ანუ საუბარი არის, რომ საკუთრების რეჟიმი ვინ მიიღებს რას და რაოდენობით, ეს დგინდება კანონის შესაბამისად. ანუ იგულისხმება, რომ თქვა მარტო ქმარი მუშაობს თუ მარტო ცოლი მუშაობს, ამას არ აქვს მნიშვნელობა, როდესაც სიკეთე ერთობლივად იქმნება, ან ერთობლივად იქმნება რა, როდესაც მეუღლე ოჯახში არის და ბავშვებს ზრდის, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ერთობლივ საქმიანობაში იღებს მონაწილეობას შვილების აზრით, მიუხედავად იმისა, რომ თქვა მეორე მეუღლე შეიძლება უზრუნველყოფდეს ფინანსურად. რეგისტრირებული ქორწინების განმავლობაში ნებისმიერი შეძენილი ქონება თანასაკუთრებად მიიჩნევა. ეს რა თქმა უნდა არ არის მომავალ ქონებაზე გადებული ხელშეკრულება, ვინაიდან პირველი ეს არის კანონის მიერ ჩანაწერი, რეალურად ეს მომავალ ქონებას არ ეხება და ეხება იმ ქორწინების რეგისტრაციაში შეძენილი ქონების, ასე ვთქვათ, განაწილების წესს. არავინ არ კარგავს საკუთრების უფლებას. აქ საუბარი იმაზე, რომ კანონი ამბობს, რომ სამომავლოდ რასაც მხარეები შეიძენენ, ადგენს თანასაკუთრების რეჟიმს. რაც ეხება ამას, აქ საუბარი იმაზე, როდესაც მე სუბიექტი მთელ ჩემს ქონებას განკარგო ქონების იდენტიფიცირების გარეშე და ვამბობ, რომ მთელი ჩემი სამომავლო ქონებას წაიღე. ეს იმას ნიშნავს, რომ მომავალში რა ქონები უფლებასაც შევიძენ, ყველაფერი შენია. ანუ მე ამ წუთას განკარგავ ჩემს ქონებას. ო, განსხვავს, რომ თქვა რეალურად ის შეიძლება, რომ აი სამომავლოდ რომ მიიღებ ადგილებას, რომ სამომავლოდ დაგიბული 28000 დოლარს. როგორ აი ეხა ხო არაფერი ქონება არ აქვს და ქონები რო ხო უზრუნველყოფ. და თუ ახაში პროვეს და ის ის მეუბნება რომ მე ჩემი შემოსავლით მოხდეს ამ უზრუნველყოფას. ანუ ამ თახის საუბრებას ესე მოვაკლებას და ახაში პროვა არ გაუდის. რა თქვი? მე ახლა შემთხვევით ხელშეკრულება თანხას თან დაკავშირებით გარიგებას, შენ გაგიწევ თანხას, მე შენ და დაგიბრუნო ეს თანხა.
ჩვენი ისეთი რომ გადმოცემ თანხას, რასაც გადმოცემ იმის დაბრუნების ვალდებულება მას. აქ საუბარი არ არის მოქმედებაზე. აქ საუბარი არის მიღებული სიკეთის, ასე ვთქვათ, უკან დაბრუნებაზე. მომავალი ქონება, მე ეს მინდა ძალიან კარგად გაიგოთ. მეგობრებო, მომავალი ქონება ისეთ ქონებას, რომელსაც სამომავლოდ შეიძლება. არიცი რამაც შეიძლება თუ არა, მაგრამ სამომავლოდ რასაც შეიძლება ყველაფერს. ამას ეხება. თორე სამომავალი ქონების ცალკეულ ნივთებზე შეიძლება რომ დაიდოს ხელშეკრულება. აქ საუბარია რომ არ შეიძლება ხელშეკრულებაში ჩაიდეს. საკუთრების უფლებაზე უარის თქვა შეიძლება. რეალურად ეს გამოდის რომ შენ საკუთრების უფლებაზე ამბობ. იქნებ 28000-ზე შემოსავოთ. აი, თქვი. აქ საუბარია ესეთი ჩანაწერი შენ კონკრეტულად რაღაცას არის და არის თუ ეგრე გიჟები. კი ბატონო. მე გამომა. ეს გადავალ დაფინანსებს რა. მეგობრებო, გავიგეთ რა არის მომავალ ქონებაზე დადებული გარიგება. თეგი ვერ გაიგე. გაიგე. ანუ მომავალ ქონებაზე დადებული გარიგება არის, როდესაც სამომავლოდ თელ შენ ქონებრივ უფლებებს რაც იმას ნიშნავს, რომ რასაც შენ სამომავლოდ შეიძლება, უკვე შენ აღარ იძენს სხვა, იმიტომ რომ შენი მთელი ქონებრივი სიკეთე ეს შეიძლება გამოიხატოს მატერიალურ ქონებაში და შეიძლება გამოიხატოს მოთხოვნის უფლებებში უკვე განკარგულია. ამიტომ ასეთი გარიგება არის ბათილი. დაუშვებელი ასეთი გარიგების დადება. მეორე არის, როდესაც შესაძლებელი არის, რომ მომავალი ქონების ცალკეული ნივთები აი მაგალითად სამომავლოდ რომ გარკვეულ ქონებას შეიძლება იმაზე იქნას დამოკიდებული გარიგება, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის როგორი გარიგება. როგორი გარიგება იქნება? სამომავლოდ პატარა? ხო, როგორი გარიგება იქნება? პირობითი გარიგება იქნება, ხო? მომავალ ქონებაზე დაგებული გარიგება. ანუ იმ შემთხვევაში მოთხოვნის უფლება კი გაქვს, მაგრამ შესრულება დამოკიდებული არის აი ამ პირობის დადგომაზე. ანუ იმაზე შენ შეიძლება თუ არა ამ ქონებას. ანუ გამიჯნათ ახლა ერთმანეთისაგან. თელ მომავალ ქონებაზე დადებული გარიგება. გვაცა? შენი არ ისმე? ეს არის თელ მომავალ ქონებაზე დადებული გარიგება, რომელიც დაუშვებელია და შესაძლებელია მომავალი ქონების ცალკეულ ნივთებზე გარიგების დადება, რომელიც აუცილებლად მოითხოვს წერილობით ფორმას, მიუხედავად იმისა, ნახეთ, რა საინტერესო ჩანაწერია, რომ მომავალი ქონების ცალკეულ ნივთებზე დადებული გარიგება მოითხოვს წერილობით ფორმას. უძრავი ქონების თაობაზე დადებული გარიგება ისედაც წერილობით მოითხოვს. ანუ აქ გვაქვს შემთხვევა, როდესაც მომავალი ქონება ეს მოძრავილად, უძრავი აუცილებლად მოითხოვს წერილობით ფორმას. რეალურად შეიძლება და ასე ყოფილიყო ნათქვამი, რომ მომავალი ქონება აუცილებლად საჭიროებს იდენტიფიცირებას. იდენტიფიცირება საჭიროებს და იყო არის თეორიაში გამოთქმული ასეთი მოსაზრება, რომ ქონება იდენტიფიცირების გარეშე რეალურად ნიშნავს იმას, რომ აი 327 ოქსიდი მუშაობს თიკო, როგორც მახსოვს, 327-ზე არის შენი მუშავე, სადაც ასეთი პირობები არ არის შეთანხმებულიო, შეიძლება ვთქვათ, და ასეთი გარიგება დადებულად არ ჩავთავით. ანუ მიიჩნევთ, რომ გარიგება არ დადებულა, იმიტომ რომ არსებით პირობებზე არ შეთანხმებულიოთ, ანუ იდენტიფიცირება არ მოგხდებოდა. მაგრამ ვინაიდან თვითონ კანონი იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მომავალი ქონების ცალკეულ ნივთებზე დადებული გარიგება ისე რომ აქ არ უკითხავს ჩვენ იდენტიფიცირებას და ნამდვილად მიიჩნევს, რომ წერილობით არსებობს იგი, ასეთ შემთხვევაში ალბათ არსებით პირობაზე შეუთანხმებლობის საფუძვლად ასეთი გარიგება ბათილად არ მიიჩნევა. შეკითხვა გაქვს? რო შემოსაუბროთ როით, ასე ვთქვათ, ასორ მომავალ ჩემი 150 წლით, ამ შემთხვევაში ეს არაგორი გონიურული ადამიანი ვერ იცხოვრებს 150 წელში, მაინც გამიუქმებენ ამ თქვა შეგულებას. გაგიუქმებენ არა, გაუქმება არ გამოგიყენოთ ეს ანუ კი გაბათილი. რატო იქნება ბათილი? შენ სიცოცხლის განმავლობაში, შენ ვალდებული ხარ შენი სიცოცხლის განმავლობაში ვთქვათ გარკვეული ქონების ცალკეულ ნივთზე დადო გარიგება. ეს არ არის დამოკიდებული სამომავლო პერიოდზე, თუმცა პერიოდი შენ შეიძლება შემოსაზღვრო, მაგრამ იმის იქით ვთქვათ 100 წელი
ასეთი წელი მოიცოცხლე იმის იქით შენ ახლა ხელშეკრულების შესრულების ვალდებულება რა თქმა უნდა მემკვიდრობით არ გადავა იქიდან გამომდინარე რომ ეს იმ ტიპის ხელშეკრულება რომელზეც ვალდებული სუბიექტი შენ ხარ და ანუ უფლება მოვალეობის მემკვიდრობის გადაცემა ალბათ ეს ქვეშ გადადგება თუმცა სამომავლოდ შეიძლება ეს სადავო გახდეს ესე кайში მემკვიდრობით რეიტინგს ეხლა რაც შეიძლება მომავალ ქონებასთან დაკავშირებით ერთი საინტერესო განმარტება მინდა უზენაცის სასამართლოს თუმცა სანამ ამ განმარტებას დავიკითხოთ ერთ კაზუსი მინდა მოგვიყვანო. აი მაგალითად მე მაქვს საკუთრებაში 50 კვადრატული მდინა და მე მინდა სესხისარება ბანკიდან $200,000 ოდენობით. მოვიდა ბანკის სასაქმეო აგენტი, საკრედიტო აგენტი და შეაფარებს ბინა და დაინახა ეს ბინა არის 200 კვადრატული. და ნადგა და 200 კვადრატული ბინა მე თვითონ როგორც ჩაწერა, რომ აქედან 50 კვადრატული არის რეგისტრირებული, ხოლო რეგისტრირებული საჯარო რეესტრში, ხოლო დანარჩენი არის მიშენება და არ წარმოადგენს ასე ვთქვათ საჯარო რეესტრში აღწერა უძრავ ხონებას, ანუ არ ირიცხება მესაკუთრის სახელზე. საპირო ერთ-ერთი ინსტანციის სასამართლო როდესაც განიხილა ეს საქმე, თქვა, რომ აქ ჩვენ გვაქვს რეალურად 50 კვადრატული ბინა რეგისტრირებული. ანუ მესაკუთრეს საკუთრების უფლება აქვს მხოლოდ 50 კვადრატული მეტრი ბინაზე. დანარჩენ 150-ზე არ აქვს საკუთრების უფლება. ესე იგი, მას უფლება აქვს მომავალში მოიპოვოს საკუთრების უფლება. რაც იმას ნიშნავს, რომ ეს არის სამომავლო ქონება და ამიტომ ვინაიდან იპოთეკისაგან უნდა იყოს განსაზღვრული და რეალურად განსაზღვრა შეუძლებელი, იმიტომ რომ ნაწილი რეგისტრირებულია და ნაწილი არ არის რეგისტრირებული, ეს ჩაითვლება სამომავლო ქონებად და ამიტომ ამ ნაწილზე ასე ვთქვათ ხელშეკრულების ფარგლები არ ვრცელდება. უზენაესმა სასამართლომ გაუქმარეს გადაწყვეტილება, აპელაციის ეს გადაწყვეტილება და თქვა, რომ ეს არ შეიძლება მიიჩნიოს სამომავლო ქონებად, ეს არის დღეს არსებული ქონება, რომელიც არის რეგისტრირებული ქონების არსებითი შემადგენელი ნაწილი. სამომავლო ქონება, რომელიც ობიექტურად სახესი არ არის, ობიექტურად სახესი არ არის და არც იმ დროისათვის მოთხოვნის უფლება გაგაჩნია. როდესაც სამომავლო ქონება, როდესაც მასზე მოთხოვნის უფლებას, ან მასზე უფლებას სამომავლოდ შეიძლება. აქედან გამომდინარე ასეთი ქონება სასამართლომ არ მიიჩნია სამომავლო ქონებად და ეს განმარტებაც მოცემული რომ თეზისებში, რომელიც გამოგეგზავნებათ და დაბლა მითითებული არის, სხვათა შორის ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება და თქვენ შეიძლება ინტერესდება გირავნების დროს, როდესაც ქედისთან გაივით ამ საკითხს, დაგჭირდეთ ეს გადაწყვეტილება და აუცილებლად გადაწყვეტილებით. ხო, თუ იყო იდენტიფიცირებული, მაინც პირობით გარიგებაც ჩაითვლება, იმიტომ რომ პირობითი გარიგებისათვის მნიშვნელოვანია, რომ სამომავლო მოვლენაზე იყოს ეს გამოკითხული. სამომავლო უცნობი მოვლენა, ეს უცნობობის საკითხი, ალბათ ამას გაივლით, ძალიან ფართო განმარტება აქვს ამას თეორიაში. უცნობობა, ეს თვითონ სიტყვა თეორიაში განმარტებულია ისე, როგორც უცნობი იქიდან გამომდინარე, რომ ან შეიძლება, ან არ შეიძლება. შეიძლება ასე იყოს განმარტებული, იმიტომ რომ პირობითია გარიგება რეალურად, როდესაც სამომავლო მოვლენაზეა დაკავშირებული და ეს მოვლენა შეიძლება ცნობილი იყოს. უბრალოდ უცნობია ეს მოვლენა ნამდვილად დადგება თუ არ დადგება. სხვა შემთხვევაში ყველა გარიგება რეალურად, ყველა თითქმის 99% შემთხვევაში პირობით გარიგების დროს დენით ჩვენ რაღაცა პირობას დადგომას. უბრალოდ არ ვიცით ეს პირობა დადგება თუ არა. ამიტომ როდესაც პირობით გარიგებებზე არის საუბარი, სამომავლო უცნობ, აი ეს უცნობმა თვითონ ტერმინმა უცნობმა არ დაგავლინოთ, იმიტომ რომ შეიძლება უცნობი იყოს თვითონ მოვლენა, მაგრამ ეს როგორც წესი იშვიათად ხდება. უცნობობის კრიტერიუმი ვრცელდება იმაზე, ან დადგება და ან არ დადგება. ამიტომ ყველა ვარიანტი ეს იდენტიფიცირებული იქნება, თქონება თუ არ იქნება იდენტიფიცირებული, მაინც პირობით გარიგებაც ჩაითვლება. ანუ გავიგეთ ხო, სამომავლო ქონებაზე გარიგების დადგება როგორ ხდება. ანუ მთელი
სამომავლო ქონებაზე განიგების დადება დაუშვებელია და თუ დადება ეს არის ბათილი. სამომავლო ქონების ცალკეულ ნივთებზე შეიძლება დადებით განიგება და ეს ცალკეული ნივთები შეიძლება იყოს იდენტიფიცირებული და შეიძლება არ იყოს იდენტიფიცირებული, მაგრამ არაიდენტიფიცირებადობა ამ განიგებას ასე ვთქვათ ბათილად მიმაქცეს, ვინაიდან კანონი თვითონ გვეუბნება, რომ ცალკეული სამომავლო ქონების ცალკეულ ნივთებზე შესაძლებელია სამგვარი განიგების დადება. Რაც შეეხება მომავალი ქონების ასე ვთქვათ პრაქტიკაში განმარტებას, მე თქვენ მიგიჩნდით გადაწყვეტილება, სადაც ძალიან დეტალურად არის განმარტებული და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, შესაძლებელია თუ არა, რომ პირის სამკვიდრო ქონებაზე დაიდოს განიგება. პირის სიცოცხლეში. Ანუ რასაც მიიღოს მემკვიდრეობით, ასაც ელოდება. Შეიძლება შეიძლება მოსაჭირო. ესე იგი, ეხლა ამ სამართალ ურთიერთობას არც ის ის მოვლენა, როდესაც პირები თვითონ არ ვიცოდით ეს კაცი ცოცხალი თუ იყო. ანუ სუბიექტური დამოკიდებულება არაფერს არ იცის. თავარია ფაქტი, რომ ქონება, რომელიც რეალურად წარმოადგენს ვიგმენ X-ის სამკვიდრო მასაში შემავალ ქონებას, ასე ვთქვათ, მისი ცოცხლეში ამ სამკვიდრო მასაში არსებული ქონების განკარგვა დაუშვებელია. ერთადერთი გამონაკლისია, როდესაც კანონით მემკვიდრეები სავალდებულო წინის მიიღების უფლების მქონე პირები დებენ ამ განიგებას, მაგრამ კანონში პირდაპირ არ არის ამის თაობაზე მითითებული, თუმცა ესეც რა თქმა უნდა პირობითი განიგება არის, ხომ? და დამოკიდებული არის რეალურად ფილის გარდაცვალებაზე. იცით, აქ ჩანაწერი ნახეთ როგორი არის 62-ში. ეგეც როგორ შეიძლება? ანუ კი ვიცი, რომ მე ვიღაცის რეალურ მემკვიდრეობად ვარათეაში იცვლები, ხო? ხო. ანუ შეიძლება სანამ ის მოკდება, ვინც ანდერძინ დაწერს და იქნება მე მოხდი, მე ხო ისამებს იმანდერძეს ფასტანო ეშვება და ხო, ანუ ეგ როგორ როგორ იქნება და არა, ნახე კანონი პირდაპირ იძლევა ამის შესაძლებლობას. ანუ სამკვიდრო ქონებაზე პირის სიცოცხლეში განიგების დადება დაუშვებელია და ეს წესი არ ვრცელდება იმ ხელშეკრულების მიმართ, რომელიც იდება მომავალი კანონის მემკვიდრეებს შორის ერთ-ერთი მათგანის კანონის სამკვიდრო წილისა და სავალდებულო წილის თაობაზე. და ამიტომაც ვამბობთ, რომ ეს განიგება გასაშვებია, ოღონდ კანონის მემკვიდრეებს შორის არის გასაშვები, მაგრამ ესეც უნდა ჩავთვალოთ, რომ არის პირობითი განიგება. პირობითი განიგება არის იქიდან გამომდინარე, რომ პირველი დამოკიდებულია რამდენიმე მოვლენაზე. პირველი იმაზე, რომ ეს არის სამომავლო ქონება და ეს ქონება არ იქნება სამკვიდრო მასაში და არ მოგვიქნება სამკვიდრო მასაში, არ აღმოჩნდეს სამკვიდრო მასაში. მერემეორე, რა თქმა უნდა, მამკვიდრეობის გარდაცვალებაზე არის დამოკიდებული. მერემესამე, აქ საუბარია კანონით სამემკვიდრეო წელზე და მერე არის სავალდებულო წელზე საუბარი. კანონით სამემკვიდრეო წელი შეიძლება მე მქონდეს ერთი მეორე წელის მიღების უფლება, მაგრამ შეიძლება ჩემდას მთელი ქონება დაუტოვოს მამკვიდრეობა. შესაბამისად, ჩემი კანონით სავალდებულო წელი უკვე განკარგულია და ამ განკარგვას, სამემკვიდრეო წელის წესით განკარგვას, რა თქმა უნდა, არარად ვერ აქცევს ჩვენ შორის განიგება, ხო? ჩვენ შორის განიგების შესრულება დამოკიდებულია იმაზე, რამდენად მეუფლება მექნება, რომ ჩემი განკარგული წილი მოვიქცევ სამკვიდროდან. და თანხმობა არის საჭირო მამკვიდრეობის ის. საქმეც ამაშია, თეორიაში ზუსტად ეს მოსაზრება არის განთქმული. მაშინაც კი, როდესაც მამკვიდრეობის თანახმა არის, თუ ეს არამემკვიდრეობებს შორის იდება ეს განიგება მაინც ბაცილია. მაგრამ კანონით სავალდებულო წელის მიუხედავად პირებს შორის, ან კანონით მემკვიდრეებს შორის ამგვარი განიგების დადება რამდენი არის მიუხედავად იმისა, ეთანხმება თუ არა საერთოდ არის საჭირო მემკვიდრეობის თანხმობა.
თავალია რამდენი პირო, რამდენი პირო გასარსებობა. პირველი ესე მოდა იყო კანონიზებული პირები. კანონი პირდაპირ არ ამბობს აუცილებლად სავალდებულო წელზე შესაძლებელია კანონით გათვალისწინებულ წელზე გაიგოს ამგვარი გარიგება, მაგრამ სავალდებულო წელის მიღების უფლება ყოველთვის აქვს მხარეს, მეთქვამის უფლება, მაგრამ რაც შეეხება კანონით გათვალისწინებულ წელს, კანონით გათვალისწინებული წელი შეიძლება ვერ მიიღოს, მაშინ როდესაც რეალურად ანდერძებობს სახეზე. აქედან გამომდინარე, რამდენიმე ფირობაზე არის დამოკიდებული ამ გარიგების არანამდვილობა, არამედ შესრულება. თორე ნამდვილობის წინაპირობებს კანონი გვაძლევს, რომ დასაშვებია ასეთი გარიგების დადება. მაგრამ დასაშვებია მხოლოდ კანონით მემკვიდრეებს შორის, მიუხედავად იმისა, რომ მემკვიდრეები თანხმა არის თუ არა. ანუ მიუხედავად იმისა, რომ მე შეიძლება ერთიმეორებზე გავდო გარიგება, ხო? მე შეიძლება ეს ერთიმეორები რეალურად ვერც მივიღო. ანუ მხოლოდ კანონით გათვალისწინებული სავალდებულო წინ მივიღო. ამიტომ ითვლება ეს პირობა გარიგება. იმიტომ რომ სამომავლო და უცნობობა გასა. სავალდებულო წინ სანდეთის შემთხვევაში. სავალდებულო წინ სანდეთის შემთხვევაში მაინც. ანუ როგორი? მაგრამ სავალდებულო ამას მემკვიდრეებს მემკვიდრეობის სამართალს როდესაც გაიგებთ მაშინ ის მისწავლით, მაგრამ სავალდებულო წინის მიღების უფლება მაშინაც აქვს, როდესაც სამკვიდრო ანდერძი არის, მაგრამ ასეთ შემთხვევაში აუცილებლად შეუნდა გქონდეს, გაშვებული არ უნდა გქონდეს მემკვიდრეობის მიღების ვადა. ანუ მემკვიდრეების გარდაცვალებიდან წლის განმავლობაში კონდეს ან ფაქტობრივი მიღებით დადასტურებული ნება ან კიდევ მეტად ისაა. ანუ სავალდებულო წინის უფლება გაქვს მაშინაც, როდესაც ანდერძი არსებობს. ეს რაღაცაა. ანდერძი თქვათ თუ დაუტოვა ერთ კონკრეტულ შვილს ამ შემთხვევაში, მეორე შვილს აქვს მოთხოვნა იმის მეოთხედი. სახელის ნახევა. ვიდრე იგი ანდერძს არსებობს. რა თქმა უნდა. ჩვენ აღარ ის წერა. ჩვენ შეგვიძლია მეორე შვილს კი დავუტოვოთ. კარგი, მეგობრებო. ვიღოთ. საერთოდ მითხარით? დავიდა. დავიდა უკეთო.